მშვიდობისა მოგესალმებით ყველას, ვინც გვიყურებს საქართველოში და საქართველოს ფარგლებს გარეთ. საგაზაფხულო ფრონტი გახსნილია დღეს 1 მარტია. მთავარი პოლიტიკური თემები და მოქმედი გმირებით ქვეყანაში განვითარებული მოვლენების კვალდაკვალ ეთერშია პოლიტიკური კვირა. ოპოზიცია ძალებს იკრებს და გადამწყვეტი რაუნდისთვის ბრძოლას იწყებს. ოღონდ ჯერჯერობით ცალ-ცალკე. ჩვენ შევარჩიეთ ყველაზე უკეთესი, რაც შეგვეძლო ჩვენი რიგებიდან საუკეთესო კანდიდატი, რომელსაც სწორი სახელი ჰქვია, სწორი გვარი აქვს და სწორი გამარჯვება ველოდება 5 იანვარს. საზოგადოებას ვთავაზობ ალიანსის ლიდერს ბატონ ირაკლი ალასანიას საპრეზიდენტო კანდიდატად. ალასანიას ალიანსი რესპუბლიკელები და ახლები მის გუნდში ერთიანდებიან და საპრეზიდენტო კანდიდატად ირაკლი ალასანიას ასახელებენ. სააკაშვილისთვის მიცემული ვადა 5 მარტს იწურება, რა მოხდება 5 მარტის შემდეგ, თუ პრეზიდენტი რეფერენდუმს არ დანიშნავს. ლევან ბერძენიშვილის პოლიტიკური კვირა. ასეთი მხდალი და კურდღელი პრეზიდენტი ჩვენ არ გქონია. რაფლამდე უნდა გადადგეს და უნდა დაინიშნოს ვადამდელი საპრეზიდენტო არჩევნები. ერთადერთი მოთხოვნით იკრიბება საზოგადოება, დაიწყება მჯდომარე და მუდმივი პერმანენტული აქცია. ვის გარშემო გაერთიანდებიან, თუ სააკაშვილი წავა კვლავ ლევან გაჩეჩილაძის თუ ნინო ბურჯანაძის. მათ საკუთარი პრეზიდენტობის კანდიდატი ჯერ არ დაუსახელებიათ, თუმცა კატეგორიულად ითხოვენ საპრეზიდენტო არჩევნებს. დაასახელებს თუ არა ამ კანდიდატს დღეს საღამოს პოლიტიკურ კვირაში კახა კუკავა. თუ სადმე შენიშნე აღალი შავთმიანი ადამიანი ძალიან მადმუარა ძალიან უსინდისო 9 აპრილიდან რუსთაველზე ვიცხოვრებ ბუხარა სააკაშვილს რა მოხდება 9 აპრილის შემდეგ. მე როცა აღარ ვიქნებ პრეზიდენტი, ეს მოხდება 2013 წელს, მინდა დავაწყო რომ ბატონ გიორგი თარგამაძე, რომელიც ალბათ სხვა ბევრ კანდიდატურასთან ერთად ფიქრობს 2013 წელზე. რას ნიშნავს სააკაშვილის ეს განცხადება და მართლა ფიქრობს თუ არა გიორგი თარგამაძე პრეზიდენტობაზე? ამ შეკითხვას იგი დღეს გადაცემაში უპასუხებს. რატომ მაინც და მაინც მათთან ერთად მართავს დებატებს პრეზიდენტი სააკაშვილი და სად დადგებიან ქრისტიან დემოკრატები თუ საპროტესტო გამოსვლები დაიწყება? როგორია მისი პასუხი? უნდა დაინიშნოს თუ არა ვადამდელი საპრეზიდენტო არჩევნები და უნდა წავიდეს თუ არა სააკაშვილი? ჟურნალისტიკა, პოლიტიკა, კვლავ ჟურნალისტიკა და კვლავ პოლიტიკა. გიორგი თარგამაძის პოლიტიკური კვირა. ურჩხულთან მებრძოლი და მისი დამარცხებელი თუთაშხად თავად იქცევა ურჩხული. საგაზაფხულო ფრონტი ასე დავასათაურე დღევანდელი გადაცემა. ფრონტი ამ კვირის დასაწყისში გაიხსნა და შევეცდებით კვირის ბოლოს შევაჯამოთ ყველაფერი, რაც ჩვენს ირგვლივ ხდება. როგორ ფიქრობთ თქვენ, რა შედეგები დასრულდება გადამწყვეტი ბრძოლა ხელისუფლების წინააღმდეგად, ვისთვის სასურველი შედეგით? უნდა წავიდეს თუ არა თანამდებობიდან მიხეილ სააკაშვილი? უნდა დაინიშნოს თუ არა ვადამდელი საპრეზიდენტო არჩევნები, რომელი ოპოზიციური ფლანგის საბრძოლო წესებია თქვენთვის მისაღები? მიიღებთ რეფერენდუმში მონაწილეობას თუ რუსთაველზე გადახვალთ საცხოვრებლად მიტინგებისთვის, როგორც ამას ოპოზიციის ერთი ნაწილი აცხადებს? შეუერთდებით თუ არა საპროტესტო გამოსვლებს, თუ ეს გამოსვლები დაიწყება? ამ გადაცემაში ლევან გაჩეჩილაძემ თქვა, რომ მიტინგები დაიწყება მხოლოდ ერთადერთ შედეგზე გათვლით. თუ ეს იქნება ბოლო და უკანასკნელი პროტესტი და ისინი მანამდე არ დაიშლებიან, სანამ სააკაშვილის პრეზიდენტობას არ დაათმობინებენ. გამოცხადებული რევოლუცია თუ მზადება ხანგრძლივი პროტესტისთვის, ვის რა გეგმა აქვს და რა სტრატეგია და რატომ დაიწყო ოპოზიციამ ბრძოლა ცალ-ცალკე? მოდით ერთად მოусმინოთ იმ ადამიანებს, რომლებიც ქვეყანაში პოლიტიკურ ამინს ხმიან და ვიფიქროთ მათთან ერთად. 5 მარტი, 9 აპრილი რა მოხდება შემდეგ, თუ ხელისუფლების მხრიდან დათმობა არ იქნება? გადაცემას გახსნის ლევან ბერძენიშვილი, მე მას მოვიწოვე ხვა სტუდიაში. ბატონო ლევან, საღამო მშვიდობისა, რესპუბლიკელების ერთ-ერთი ლიდერი. დიდი მადლობა, რომ მიღებთ მონაწილეობას ჩვენს გადაცემაში, გთხოვთ დაბრძანდეთ. დღეს ჩვენ მოგვიწევს საუბარი იმაზე, ბატონო ლევან, რა მოხდება იმ შემთხვევაში, თუ ხელისუფლება არ წავა დათმობაზე, არ წავა დათმობაზე თქვენს ალიანსთან, არ წავა დათმობაზე სხვა ოპოზიციურ პარტიებთან, როგორ წარმოგიდგენიათ შემდგომში მოვლენების განვითარება, თუმცა გადაცემის ტრადიციისამებრ მე მინდა მცირე ამონარიდები თქვენი არც თუ ისე შორეული წარსულიდან შევახსენოთ ჩვენს მაყურებელს, თუ შეიძლება კოლაჟი, რომელიც ლევან ბერძენიშვილის პოლიტიკურ ბიოგრაფიას ასახავს. ერთგვარად, მაგრამ მაინც. ასეთი მხდალი და კურდღელი პრეზიდენტი ჩვენ არ გქონია. შეგიგაბოკერია შეადგინა ლევან ბერძენიშვილს დღეს დაადასტურა გისიხარდა
Девамина, а мы тут и конференция. Добрый день, это Соколов, спасибо. რუსეთის აგენტი რო ყოფილიყავი, რუსეთის ციხეში არ ჩავჯდებოდ ნამდვილად ვიცი. ყველამ ვიცით, ვინ არის ხალხის მტერი. ქართველი ხალხის მტერს ქვია მიხეილ სააკაშვილი. რაც უნდა ამას ახლა ბევრი იწილო და რაც უნდა გამოაქვეყნოს. მე როგორც ერთი ჯაშუში კაცი. დავდევდა სიტყვას გეტყვით. ჩვენი მათიასი გახლავთ უნგრელი ებრაელი. ძალიან საინტერესო და ძლიერი ფრაქციის ხელმძღვანელია, მაგრამ იქაც და აქაც შემჩნეულია, ასე ვთქვათ, მიკერძოება. შეხება იმას, რომ ბატონი იოსი არის ებრაელი, მაგრამ ებრაელობა იყოს შედაცყოფილი. ხალხს არბევენ, პარლამენტარებს ურთმევენ და ახალგაზრდებს სანდრო გირგლანის მეგობრებს აპატიმრებენ. ამნაშავეც რო არის კაცი და ვიღაცა მივადა შენ მე ახლა ბოდიში უნდა მომიხადო, ბოდიში მომიხადე ბიჭო, ეს არ არის არათუ ახალგაზრდული და სტუდენტი, ეს ქართული საქციელი არ არის. ლამოწოდეს და საქართველოს ესე იგი გულშემატკივრებს, ბრაზილიის გულშემატკივრებს ჩვენ გვაქვს შინაგანი სულიერი ერთობა და ერთმანეთს ცნობ კილომეტრში. ადამიანს რომ დავინახო ბრაზილიის გულშემატკივრებს ცნობ, მათ შორის შეიძლება პოლიტიკურად არ ვეთანხმებოდე, შეიძლება გავაკეთებდეს, მაგრამ მაინც მიყვარს ამ დღეებში. ეს იყო მხოლოდ მცირე ამონარიდები, მანამდე კი იყო ცნობილი დაპირისპირება იგივე ასლან აბაშიძესთან და მოდით მე აღარ წავალ ძალიან შორეულ წარსულში. შემდეგ იყო მიხეილ სააკაშვილის გვერდზე დგომა და მასთან დაშორება. ბატონო ლევან, მე მინდა თქვენთან დავიწყო სწორედ მიხეილ სააკაშვილის თემით საუბარი. თქვენ რამდენჯერმე ამ დღეებში კატეგორიულად განაცხადეთ, რომ ეს არის პრაქტიკულად სააკაშვილისთვის ბოლო წელი. გულისხმობ თქვენს ალიანსს, თქვენს წარმომადგენლებს. რა გაძლევთ ამ განცხადების საფუძველს? ძალიან ბევრჯერ ჩვენ მოვისმინეთ ასევე მკვეთრი განცხადებები სააკაშვილის მისამართით, მაგრამ იგი ჯერ კიდევ პრეზიდენტია. უპირველეს ყოვლისა დიდი მადლობა მინდა მოგახსენოთ მოწვევისთვის, ასევე იმ კოლაჟისთვის, რომელიც ნახე. მე თვითონაც გამიკვირდა, როგორ დავჩენილ ვართ ამ ქვეყანაში ცოცხლები, იმიტომ რომ ძალიან ბევრი საინტერესო და მძაფრი მოვლენა მოხდა ბოლო წლების განმავლობაში. რესპუბლიკელებს ინტელექტუალების პარტიას ეძახიან და ამ კუთხით იყო ძალიან საინტერესო, რომ მარტო სიტყვით ბრძოლა არ ხდებოდა ხოლმე ქართულ პოლიტიკაში თქვენი მხრიდან. სამწუხაროდ მე არ ვარ დარწმუნებული, რომ სიტყვა ინტელექტუალი ნიშნავდეს მაინდამაინც სპირიდონ ცირიშვილს. მე ვიცი, რომ ადამიანს ღირსებისთვის ბრძოლა უწევს არა მარტო ინტელექტუალები. რაც შეეხება თქვენს კითხვას მიხეილ სააკაშვილთან დაკავშირებით, მიხეილ სააკაშვილს პირველს და ერთადერთ საქართველოს ხელისუფლებთან ჰქონდა კარდ-ბლანში. მას ჰქონდა სრული ნდობა ქვეყანაში, სრული ნდობა მთელ მსოფლიოში. მას მხარს უჭერდა ფაქტობრივად არა მარტო საქართველოს მოსახლეობის დიდი ნაწილი, ძალიან დიდი ნაწილი. მას არანაირი პრობლემა საგარეო თვალსაზრისით არ ჰქონია. თქვენ გახსოვთ რევოლუციის დღეებში როგორ დაეხმარა მიხეილ სააკაშვილს თუნდაც რუსეთის ხელისუფლება, ასევე როგორ იმოქმედა რუსეთის ხელისუფლება ასლან აბაშიძესთან მიმართებაში და ამერიკის შეერთებული შტატების და ევროპის მხარდაჭერაზე ახლა ლაპარაკიც არ ღირს. ასეთი პირობები, სასათბურე პირობები არ ქონია არც ერთ ქართველ ხელისუფალს ყოველ შემთხვევაში მე-20 და 21 საუკუნეში. ამიტომ მიხეილ სააკაშვილს ბუნებრივია რახან ასეთი პირობები ქონდა, მის მიმართ მოთხოვნებიც იყო მაღალი. ამ მოთხოვნებიდან ის შეპირდა ხალხს ბევრ რამეს, მათ შორის იყო ტერიტორიული მთლიანობა, მათ შორის იყო კარგი ცხოვრება, ახლა ჯერ კიდე მოქალაქეთა კავშირიდან დაწყებული მილიონი სამუშაო ადგილი და მერე გაგრძელებული, ასე ვთქვათ, კარგი ცხოვრების პირობები და კიდევ ბევრი რამ, რომელთაგან მან ვერ შეასრულა ვერც ერთი. და ყველაფერი დასრულდა დასასრული დაიწყო მე მგონი მაშინ როცა მან გადაწყვიტა ხალხის დაშინება და ახალგაზრდებზე ტერორი, მკვლელობები არ დასჯა იმ ადამიანებისა, რომლებიც ამას ჩადიოდნენ და ხელის დაფარება, ვანო მერაბიშვილის ხერხემლად გამოცხადება, პარლამენტის ასე ვთქვათ ძალიან სერიოზული დაჩაგვრა, ხელისუფლების დიდი ნაწილის მიტაცება, უზურპაცია, ბევრმა ამან ბოლოს და ბოლოს მოიყვანა 2007 წლის ნოემბრის მოვლენები, მე გავბედავდა სიტყვა მოვლენას ვიხმარ, თუმცა საქართველოს პრეზიდენტს ამ სიტყვაზე რაღაც ექსკლუზივი ჰქონია და ვინც იხმარს ის რუსეთის აგენტად ცხადება ან გამოგაცხადეს ერთხელ თქვენ რუსეთის აგენტად და არ არის გამორიცხული რომ მომავალში კიდევ მოხდეს რაიმე ასეთი მსგავსი.
მე ახლა სხვა ქვეყნის აგენტობის შანსი მაქვს, მაგრამ მე არ გამორიცხავ იმას, რომ ორმაგ აგენტად, სამმაგ აგენტად გავმაცხადო, მაგრამ პირადად ჩემში ნამდვილად არაა საქმე, მე ახლა ამ წუთას არ ვაპირებ ამ თეზების განვითარებას ვარ თუ არა, ეგ არის ბოლოს მარტივი საკითხი, იოლად გადასაწყვეტ აგენტებს აპატიმრებენ, იჭერენ და მე უჯიან ძალიან სერიოზულად და მე ჯერჯერობით როგორც ხედავთ, არა მარტო ცოცხალი ვარ, თქვენს ეთერშიც კი ვარ. საქმე ის გახლავთ, რომ მიხეილ სააკაშვილმა 2007 წლის ნოემბრიდან ფაქტობრივად დაკარგა პოლიტიკური კლასი, მან დაიწყო პოლიტიკური გადაგვარება, თუმცა არც მანამდე ბრწყინავდა ბოლო წლების განმავლობაში. ამის შემდეგ მოხდა ბევრი მოვლენა, 2007 წელს დაიწყო მისი დაცემა და ის დასრულდა 2008 წლის 7 აგვისტოს. 7 აგვისტოს ნაციონალური კატასტროფის შემდეგ საქართველოს ფაქტობრივად ის პრეზიდენტიც კი არ ყავს, რომელიც იბრალებდა, რომ მე პრეზიდენტი ვარ, იმიტომ მე შეგახსენებთ, რომ ის დაყალბებული არჩევნებით გახლავთ. მაგრამ ფაქტია, რომ იგივე იმ აგვისტოს ომის შემდეგ, აგვისტოს მოვლენების შემდეგ, იგი კვლავ არის პრეზიდენტი. ფაქტია, რომ როდესაც ოპოზიცია უყენებს მას ულტიმატუმს, აკეთებს ძალიან მკვეთრ განცხადებებს, რომ აუცილებლად უნდა დათმოს და დანიშნოს ვადამდელი საპრეზიდენტო არჩევნები, სააკაშვილი აცხადებს ხაზგასმით, რომ იგი არ აპირებს არჩევნების დანიშნვას და ცხადია, რომ იგი არ დაგითმობთ. რისი იმედი გაქვთ, ბატონო ლევან? მე ამ შეკითხვას გისვამთ, იცით რატომ? იყო შარშანდელი წელი, ძალიან დიდი პროტესტი ხალხის, მაგრამ სააკაშვილი დღეს მაინც პრეზიდენტია. როცა კეთდება განცხადება, რომ ეს არის მისი პრეზიდენტობის ბოლო წელი, ხომ არ ფიქრობთ, რომ მომავალ წელს ამ დროს შესაძლებელია მე და თქვენ აღარ ვიყოთ ეთერში, მაგრამ სხვა პოლიტიკოსი იჯდეს და ასევე აცხადებდეს, რომ აი სააკაშვილის ბოლო წელი დადგაო იგივე 2000 სხვა პოლიტიკოსი რომ იჯდეს შესაძლებელია, თქვენ რო ეთერში არ იყოთ, ამისი არ მჯერა. მე ვფიქრობ, რომ მიხეილ სააკაშვილის ბოლო წლად 2009 წელი გამოცხადდა სულად ობიექტური მიზეზების გამო. საქმე ის გახლავთ, რომ ის კატასტროფა, რასაც ადგილი ჰქონდა 2008 წელს, რომელიც გრძელდება სამწუხაროდ, ისინი ამბობენ, რომ ეს ბრძოლა წავაგებდა, ომი გრძელდება, სამწუხაროდ ბრძოლების და ომების წაგება ხდება ყოველ დღე, საქართველო აგებს ყოველდღიურად. მე ახლა ენგურხესის და რკინიგზის მომავალი ბედის შესახებ აღარ ვილაპარაკებ, იმიტომ რომ ესე წაგებათა სერიაშია, გამოიკვეთრა აზრი. და ეს არ არის მარტო პოლიტიკოსების აზრი, ეს საზოგადოებრივი აზრი საქართველოში და საქართველოს პარლამენტს გარეთ, რომ საქართველოს როგორც ქვეყანას არ ექნება არანაირი წარმატება მიხეილ სააკაშვილის პრეზიდენტობის შემთხვევაში. მაგრამ ის არ აპირებს, რომ დანიშნოს არჩევნები, ბატონო ლევან, ეს განცხადებები გასაგებია. როგორ აპირებს, რომ რაც თქვენ ბრძანეთ, გაიმარჯვოთ მას? მიხეილ სააკაშვილი ასევე არ აპირებდა გადადგომას, ასევე არ აპირებდა საპრეზიდენტო არჩევნების დანიშნვას, მაგრამ მას მოუწია. იმიტომ რომ იყო 7 ნოემბერი და შემდეგ იგი იძულებული გახდა. ეხლა როგორ ფიქრობთ, მოსალოდნელია მეორე 7 ნოემბერი? ანუ რაღაც ისეთი, რის გამოც იგი გახდება იძულებული რომ წავიდეს. თქვენ ჩვენი გეგმის შესახებ იცით, ჩვენ რეფერენდუმი. ალიანსის იდეა, ალიანსი საქართველოსთვის, რომელშიც შედიან რესპუბლიკელები, ახალი მემარჯვენეები და ირაკლი ალასანიას პოლიტიკური გუნდი, რომელიც თავის ლიდერად ამ საქმეებში და საერთოდ ამ ალიანსის ლიდერად აღიარებს ირაკლი ალასანიას, რომელსაც ხედავს ასევე შესაძლო ასე ვთქვათ, ხელისუფლად საქართველოში, მაგრამ ამაზე ლაპარაკი ჯერ ადრე მიგვაჩნია. ამ ალიანსის გეგმა გახლავთ ასეთი, ჩვენ ადრიანი ვადა მივეცით პრეზიდენტ სააკაშვილს, რომ ამ ადრიანი ვადის განმავლობაში რახან მას არ შეუძლია მიიღოს ეს გადაწყვეტილება, როგორც თქვენ ძანეთ, რომ არ აპირებს. ჰკითხოს ხალხს, ჩვენ არაფერ ცუდს არ ვეუბნებთ. ჰკითხოს ხალხს, უნდა თუ არა ხალხს მისი პრეზიდენტი. რამდენადაც ვიცი, არც ამას აპირებს, რომ ჰკითხოს ხალხს, ბატონო ლევან. გითხრათ, ეს სხვა შორის ესეც საინტერესო პასუხია, თუ არ აპირებს ჰკითხოს ხალხს, მაშინ მას ხალხი ჰკითხავს, იმიტომ რომ ჩვენ მეორე ეტაპი გვაქვს. თუ დანიშნავს რეფერენდუმს, ჩვენ ვიცით, რომ მთელი ოპოზიციური სპექტრი ამ საქმეში იოლად გაერთიანდება, რომ რეფერენდუმის შედეგი ისეთი იყოს, როგორც ჩვენ ხალხს უნდა. რაც შეეხება იმ ვარიანტს, როცა ის არ ნიშნავს რეფერენდუმს, მაშინ ეს არის 5 მარტი, ბოლოვა და 6 მარტიდან დაწყებული ალიანსი საქართველოსთვის, ისე როგორც სხვები, მაგრამ ჩვენი ალიანსი სპეციალურად ამ დღიდან დაწყებული, იწყებს მოქმედებათა სერიას, რომელშიც შედის ეგრეთ წოდებული სახალხო რეფერენდუმი, სახალხო პლებისციტი, რომელშიც შედის ხელმოწერების შეგროვება, მოქალაქეების გამოსვლა, მოქალაქეების მიერ პროტესტის გამოხატვა ყველა დასაშვები და კონსტიტუციური ნორმის ანუ აქციების დაწყებას აპირებთ, მიტინგების. ასე რომ ამ რიგში არის ბევრი დღე,
მათ შორის, რა თქმა უნდა, ჩვენთვის მნიშვნელოვანი არის 9 აპრილის დღეც, ჩვენ ყველა შემთხვევაში ადრე იქნება თუ გვიან იქნება, ვამზადებთ მიხეილ სააკაშვილის წაბრძანებას პოლიტიკიდან. ეს არ იქნება მისი პრეზიდენტობის ბოლო წელი. ეს იქნება მისი პოლიტიკაში ყოფნის ბოლო წელიც, იმიტომ მე ვერ ვხედავ მიხეილ სააკაშვილის ადგილს ქართულ პოლიტიკაში ასეთი სამარცხვინო ეგრეთ წოდებული პრეზიდენტობის შემდეგ, რომელიც დამთავრდება საერთო სახალხო მოთხოვნით და მე ერთი რამ შემიძლია გარანტირებულად გითხრათ. ხალხის მოთხოვნას წინ ვერ აღუდგება ვერავინ. ვერც მიხეილ სააკაშვილი. მე არ ვიცი რა რესურსი უნდა ჰქონდეს მას. მე ვხედავ რომ ის ძალიან ბევრს მოძრაობს. ჩვენ დავინახეთ ის ასე ვთქვათ ესპანეთში კერძოდ არადედაქალაქში რა ძალიან საინტერესოა ახლა მართალია კუთხით არის საინტერესო კუთხით არის ქალბატონინგა საინტერესო როცა პრეზიდენტი ჩადის სხვა ქვეყანაში ის იმ ქვეყნის ხელმძღვანელობამ უნდა მიიღოს პრეზიდენტი ასე ვთქვათ პროვინციაში და თუნდაც ავტონომიურ ოლქებში არ დადის ხოლმე წესი არ არის ასეთი და ეტიკეტში ნათელია რომ ჩადიხარ იმ ქვეყანაში თუ იმ ქვეყნის ხელისუფალი არ გიღებს მაშინ ეს შენს ქვეყანას აკნინებს. მიხეილ სააკაშვილის შეცდომა კი არა ეს. მე ეს აღიქმება როგორც საქართველოს შეცდომა, საქართველოს სუსტი პოზიცია. მესმის რომ კარგია ლაპორტას რო ხელი ჩამოართვა და ბარსელონას ის მაისური იშოვა, რომელსაც სხვა შორის 35 ევროთ ნებისმიერ მოქალაქეს უკეთებენ ხოლმე. დიდი პატივისცემა ამაში არ არის. ისიც მესმის რომ კარგია ბარსელონას პრეზიდენტი დაინიშნოს საქართველოს საპატიო და ისიც კარგია რომ მართლა ითქვა ჩვენს პრესაში რომ ესპანეთი იქნება თურმე ახალი ინვესტორი საქართველოში ესპანეთი რომელმაც სოფლიო ეკონომიკური კრიზისის გამო მიიღო ყველაზე დიდი ეკონომიკური დარტყმა. ამიტომ პრეზიდენტ სააკაშვილის ბოლო მოძრაობები მისი დღევანდელი ვოიაჟი გაერთიანებულ ემირატებში საერთოდ მისი ბოლო ხანების მოღვაწეობა აშკარად აჩვენებს რომ მარტო მე და თქვენ არ ვიცით რა პრობლემა აქვს თვითონაც ჩვენ ვერათ იცის რომ ეს შესაძლოა მისი მართლა ბოლო წელიწადი იყოს ბატონო ლევან იცით რა მინდა გითხოთ ცდილობს ის ადგილები მოინახულოს რომელსაც მე ვეღარ მოინახულოს რატომ თუ აღარ იქნება პრეზიდენტი მას ექნება ბევრი დრო საიმისოთ რომ მოინახულოს ნებისმიერი ადგილი ეს არის კერძო მოსაზრება იმიტომ რომ საქართველოს უზენაეს სასამართლო შეიძლება აღმოაჩნდეს სხვა მოსაზრება ანუ თქვენ ფიქრობთ რომ შესაძლებელია თუ იგი აღარ იქნება პრეზიდენტი მას მოუწიოს პასუხისმგებლობა სისხლის სამართლებრივი მე ვფიქრობ რომ ეს არის საქართველოს იურისპრუდენციის მისი უზენაესი სასამართლოს საქმე გაარკვიოს მისი დანაშაულის ხარისხი და ამავე დროს მე არ დამვიწყნია რომ ჰაიდი ტალიავინის ხელმძღვანელობით მიმდინარეობს იმ დანაშაულთა კვლევა რომელიც საქართველოს სამხრეთ ოსეთის და რუსეთის ლიდერებმა ჩაიდინეს აგვისტოს ომის ძალიან საინტერესო იყო ეს განცხადება ვფიქრობ ბატონო ლევან თქვენ ახსენეთ წეგან 9 აპრილი მე არ მინდა გავმეორდე იმ შეკითხვებში რომელიც მთელი კვირის განმავლობაში ისმოდა მაგრამ ხომ არ ჯობდა მაინც რომ იგივე 9 აპრილის თემაზე როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ მთელ ოპოზიციას თუნდაც ცალ-ცალკე გაერთიანებების სახით მიიღო მონაწილეობა თუ კი ისინი მართლა გადამწყვეტი ბრძოლისთვის ემზადებიან თორემ გამოითქმის ასეთი ვარაუდი რომ აი რესპუბლიკელები ახლები პლუს ალასანიას გუნდი ეს ხომ არ არის სააკაშვილის პროექტი პირიქით ანუ რამდენად მომგებიანია ეს ცალ-ცალკე ყოფნა და ასე შემდეგ აპირებთ თუ არა რომ დადგეთ 9 აპრილს ოპოზიციის გვერდით ჩვენთვის კიდევ ერთხელ გავიმეორებ რომ 9 აპრილს რას ქვია ოპოზიციის გვერდით ჩვენ თვითონ სადავართ არა დანარჩენი ოპოზიციის გვერდით მოდით დავაკონკრეტოთ მე ვფიქრობ რომ ჯერ ერთი მინდა გითხრათ ქალბატონინგა რომ 20 წელი გავიდა და ჩვენ არ გაგვიცდენია არც ერთი 9 აპრილი თუ ლაპარაკია პერსონალურად ადამიანებზე რესპუბლიკელები იქნებიან თუ სხვები ჩვენ ამას არ ვაპირებთ არასოდეს ასე ვთქვათ არ ვაცდენთ ამას მე ზოგისთვის ეს ახალი ამბავია შეიძლება მე მონაწილეობ ზოგისთვის ვისთვის ზოგიერთი პოლიტიკური ფიგურისთვის როგორც ოპოზიციაში ახლა ქალბატონი ნინო ბუჯანაძე ამდენადაც ვიცი ახლა ოპოზიციონერი წელს გახდა ასე ვთქვათ ჯერ არ აქვს არ ქონდა შანსი შარშან ოპოზიციონერის რანგში ყოფილიყო 9 აპრილის დემონსტრაციაზე ან საპროტესტო ნოტა გამოეთქვა თავისი მოსაზრება და სხვაებიც არიან მე ვფიქრობ რომ ყველას ადგილი არის იქ სადაც გამოითქმება თანაგრძნობა დაღუპულების მიმართ და სადაც გამოითქმება ასევე სიხარული ჩვენი სახელმწიფოებრიობის აღდგენასთან დაკავშირებით ეს ორი მოვლენა მოგეხსენებათ ერთმანეთს ემთხვევა ჩვენ ამ საქმეებში ყოველთვის მონაწილეობთ მაგრამ მე გეკითხებით კონკრეტულ საპროტესტო აქციაზე რომელსაც სხვა ნაწილი ოპოზიციისა გეგმავს მე ვფიქრობ რომ და თქვენ რა იცით რომ ჩვენ არ გეგმავთ ეს არ ვიცი ამიტომაც გეკითხებით სწორედ ჩემი შეკითხვაც ამას უკავშირდება გეგმავთ თუ არა ჩვენ 9 აპრილს ვამზადებთ დაწყებული დღეიდან და დიდი ხანია ვამზადებთ 9 აპრილი იქნება ერთ-ერთი დღე უბრალოდ 9-ის შემდეგ 10-ში
ჩვენ კიდევ გვექნება აქციები და შეიძლება ეს 9 აპრილი იყოს ერთ-ერთი აქცია, მაგრამ განსხვავება არის იმაში, რამდენად იქნება ეს პერმანენტული და რამდენად ამ აქციით იწყება და მთავრდება ყველაფერი, ჩვენთვის უფრო ადრე იწყება ყველაფერი და შეიძლება ღმერთმა ქნას ისე რომ სულ არ დავჭირდეს 9 აპრილის განსაკუთრებით ანუ თქვენ ფიქრობთ ვარაუდობთ რომ შესაძლებელია კიდევ უფრო მარტივად მიაღწიოთ გამარჯვებას. ერთი კითხვა მინდა დაგისვათ ბატონო ლევან, ჩვენს ანონსში იყო როგორ აცხადებდა იგივე ლევან ბერძენიშვილი გრანდიოზულ აქციაზე რომ აი ჩვენ შევარჩიეთ პრეზიდენტობის კანდიდატად ლევან გაჩეჩილაძე და როგორ გულმხურვალედ უჭერდით მას მხარს. ერთი წლის შემდეგ ზუსტად მე იმ დღეს ვეუბნებოდი თუ არ ვწდები თინა ხიდაშას ბუნებრივად გამახსენდა თქო, როდესაც გამოცხადა უკვე ახალ კანდიდატად ალასანია, ერთი წლის წინანდელი განცხადებები. რატომ უნდა გენდოთ თქვენი აზრით იგივე ჩვენი მაყურებელი, რომელსაც კარგად ახსოვს, რომ ერთი წლის წინ თქვენ აკეთებდით სულ სხვა ადამიანზე არჩევანს, წელს გვეუბნებით, რომ საუკეთესო კანდიდატი იქნება ირაკლი ალასანია. ეხლა რომ ტარდებოდეს არჩევნები, შესაძლებელია ძალიან ბევრ ადამიანს დაესვა ეს კითხვა. კარგი კითხვაა, მე მინდა გითხრათ, რომ შარშანდელი 2007 წელს გამოცხადებული ჩვენი ოპოზიციის საერთო კანდიდატი სხვათა შორის წარმატებული კანდიდატი იყო, მე არ ვნანობ იმას, რომ ჩვენის დავასახელეთ, იმიტომ ამ კაცმა არჩევნები თბილისში მოიგო და ამავე დროს მთელ საქართველოში თუ პატიოსნად დაიქმნიდა ვინმე, მეორე ტურს მიაღწია და მეორე ტური რო ჩატარებულიყო, საქართველოს პრეზიდენტი გახდებოდა. ასე რომ იქ სანანებელი არაფერი არ არის. მე არ დამიჭერია მხარი ისეთი კაცისთვის, რომელსაც ასე ვთქვათ, არჩევნებში დიდი წარმატება არ ჰქონდა. მისი წარმატება იყო სხვა შორის ერთ-ერთი ნიშანი იმისა, რომ მიხეილ სააკაშვილს მე მოუწია თქმა, მე ისეთ ქვეყნის პრეზიდენტი ვარ, სადაც დედაქალაქის 80% ვერ მიტანს. კი, მაგრამ ის კაცი დღეს არის სხვა ოპოზიციურ ბანაკში და თქვენ ასახელებთ უკვე სხვა ადამიანს. მე ვერ ხედავ, რომ სხვა ოპოზიციურ ბანაკშია, მე ჯერ ამ ბანაკებს ვერ ხედავ. ვერ ხედავ თქვენ ეხლა ოპოზიციურ სხვადასხვა ბანაკს. ბანაკებს ნამდვილად ვერ ხედავ, იმიტომ რომ ბანაკს ყავს მეთაური, ბანაკს აქვს შტაბი, მე თუ მეტყვით ვინ არის იმ ბანაკის მეთაური, მე დაგელაპარაკე. არ ვიცი, ამის გარკვევას თქვენი სტუმრობის შემდეგ იქნება კახა-კუკავა, სწორედ მასთან ვაპირებ, ვინ არის მათი ლიდერი. ბანაკები მე მგონი არ არის, ჯერ ჩვენ გვაქვს საერთო ამოცანა, ყველამ ერთად. ეს გაჩეჩილაძე იყო, ნინო ბურჯანაძე იყო, თუ ჩვენ ვიყავით თუ სხვა, ყველამ მოვაწერეთ ხელი მოთხოვნას, რომ უნდა გადადგეს პრეზიდენტი სააკაშვილი და უნდა დაინიშნოს საპრეზიდენტო და საპარლამენტო არჩევნები და უნდა შეიქმნას პირობები ამ არჩევნების ჩასატარებლად. ასე რომ ჩვენ ბანაკებად დაყოფის სურვილს ხედავთ ხელისუფლებაში, რომელიც ძალიან ღელავს ჩვენი ერთიანობის გამო, მაგრამ ჩვენ არ ვჯერამ მისი გულწრფელობის. მე ვფიქრობ, რომ საქართველოს ოპოზიციაში დღეს არ არის არც ერთი ძალა, რომელიც არასწორად მოქმედებდეს. ყველა ძალას აქვს კომპლემენტარული, ანუ ურთიერთშემავსებელი მოქმედება. ჩვენი მოქმედება არ უშლის ხელს სხვა ოპოზიციონერებს, არც მათი მოქმედება არ უშლის ჩვენს მოქმედებას ხელს. რაც შეეხება კანდიდატებს, როდესაც ჩვენ ძირითად ამოცანას მივახცევთ და ეს ამოცანა როცა მივახცევთ, ახლა მე არ ვიტყვი თუს, იმიტომ რომ ჩვენ მივახცევთ. მე ასე მგონია და მე ვარ თქვენი რესპონდენტი ახლა და უნდა დამიჯეროთ, რომ მე ნამდვილად ამაში დარწმუნებული ვარ, როდესაც ჩვენ მივახცევთ იმას, რომ მიხეილ სააკაშვილი წაბრძანდება, მე აუცილებლად იქნება არჩევნები და ამ არჩევნებზე საქართველოს ჩვენს ქვეყანას მთელი ის სიმდიდრე, რაც მას აქვს პოლიტიკური თვალსაზრისით, უნდა წარუდგეს. და თუ კი შემთხვევით ისე მოხდა, რომ ჩვენს მიერ წელს წარდგენილი კანდიდატი დაუპირისპირდება ჩვენს მიერვე შარშანწინ წარდგენილ კანდიდატს, ეს არაფერი ცუდი საქართველოსთვის არ არის. ქვეყანა მაირჩიოს, ახლა ჩვენც ამას ვეუბნებით სააკაშვილს. კითხე ხალხს, ხალხსაც ვეუბნებით, აირჩიეთ. ჩვენ სხვა შორის რესპუბლიკელებმა ამ ალიანსისგან განსხვავებით საყვედური მივიღეთ, რატო გადითო ცალკეო არჩევნებზე. ჩვენი პასუხი იყო და არის, იმიტომ რომ მოგცეთ არჩევანის საშუალება. ნახოთ ამ არჩევნების შედეგებს დაინახავს ხალხი, თუ კი იგი რა თქმა უნდა დაინიშნება და მე მინდა ბოლო კითხვა დაგისვათ, ხელისუფლება ძალიან ღელავსო ჩვენს ცალ-ცალკე დგომაზეო, კი არის ასეთი მოსაზრება, თუმცა იმედია დამეთანხმებით, რომ ჟურნალისტებსაც უჩნდებათ ბუნებრივად შეკითხვები, მაგალითად ასეთი თავის დროზე კი არა, სულ ცოტა ხნის წინ რესპუბლიკელები აცხადებდნენ, რომ ისინი მხარს უჭერდნენ საპარლამენტო მმართველობას, მონარქიაზე საუბრობდა უფრო სწორედ დავით გამყრელიძე და დღეს ჩვენ ვხედავთ, რომ ირაკლი ალასანია სახელდება უკვე პრეზიდენტად. აი ეს არის ის კითხვები, რომელიც ჩნდება ბუნებრივად, ბატონ ლევან. რა იწევს ერთ წელში აი ამ მეტამორფოზას პოლიტიკურ პარტიებში? უბრალოდ არ არის მეტამორფოზა, ეს არის ასე ვთქვათ, გარკვევა საკითხი, უფრო ღრმად შეიძლება. საპარლამენტო მმართველობა, როგორც თქვენ ბრძანეთ, არის ორნაირი. შეიძლება იყოს საპარლამენტო რესპუბლიკა,
რესპუბლიკელები ამის მომხრე, შეიძლება იყოს მონარქიული საპარლამენტო მმართველობა, ესეც საპარლამენტო გახლავთ. ამათ შორის არის საერთო გზა გასავლელი დაახლოებით 20 წლიანი და აი მის მერე გაირკვევა კერძოდ რომელი აბას ხალხს გითხავ ჩვენ საპარლამენტო მმართველობა გვინდა დღესაც და გვინდოდა ყოველთვის და ლევან გაჩეჩილაძეს რო დაუჭირეთ ხარი მაშინაც გვინდოდა უბრალოდ თუ ვინმეს წარმოუდგენია რომ საპარლამენტო მმართველობა ეს არის რომ ჩვენ დავიძინებთ და როდესაც ხალხი იტყვის რომ მმართველობა საპარლამენტო მოვიდა გაიღვიძეთ ასე არ არის საპარლამენტო მმართველობისთვის საჭიროა გაიმარჯვოს ისეთმა პრეზიდენტმა რომელიც ხელს შეუწყობს ამ მმართველობის მოყვანას. მე შეგახსენებთ რომ თავის დროზე ჩვენ მიხეილ სააკაშვილსაც ვთხოვდით ამას, როცა მასთან ვიყავით ალიანსში და მიხეილ სააკაშვილმა საჯაროდ მთელი მსოფლიოს გასაგონად ბრატისლავაში განაცხადა, რომ მისი ცხოვრების მიზანია საპარლამენტო რესპუბლიკის ჩამოყალიბება საქართველოში. ახლა მას მიზნები ცოტა აერია, იმიტომ რომ აღმოსავლეთ-დასავლეთში აშკარად სხვაგან წავიდა მისი გონება, სხვაგან ქმნის, იმიტომ რომ ძირითადად საქართველოს საკითხები წყდებოდა მოგეხსენებათ დიდ სახელმწიფოებს შორის ეს იყო შეერთებული შტატები, ეს იყო რუსეთი, საქართველოს პრეზიდენტს იქ და იქ ელოდნენ ხოლმე თავისი ქვეყნის ინტერესის ლობირებისთვის. გაერთიანებულ ემირატებში და ბარსელონაში საქართველოს პრეზიდენტს არ ელოდნენ ხოლმე ადრე, ყოველ შემთხვევაში მე რომ ახსოვს ასე არ ყოფილა, ამიტომ მინს თქმა მინდა რომ როდესაც მაღალი მიზნები დაბრუნდება საქართველოს გაუჩნდება ის კითხვა რაც გვემბრძანეთ მაგრამ მას იმ მომენტისთვის როცა ექნება შანსი ეს გადაწყვეტილება მიიღოს რომელი ტიპის მმართველობა ურჩევნია მას უნდა ჰყავდეს ნორმალური ხელისუფლება ჭკუადამჯდარი პრეზიდენტი რომელიც სხვათა შორის შეიზღუდავს თავის უფლებამოსილებებს იმდენად რამდენადაც ეს გონივრულობასთან, კანონიერებასთან და ევროპის საერთაშორისო და სხვა ორგანიზაციების მოთხოვნასთან არის ჭკუასთან. დიდი მადლობა ბატონო ლევან, მე მინდა გისურვოთ წარმატება. ისე თქვენ წეღან ახსენეთ, აი ადრე როდესაც ჩვენო მასთან ერთად ვიყავითო და ადრე თუ გიფიქრიათ სააკაშვილის იმ თვისებებზე, რომელიც შემდეგ გამოავლინა, რაც თქვენში იწვევდა პროტესტ, თუ იყო მაშინ მნიშვნელოვანი, თქვათ ოღონდაც პარლამენტში შესულიყო თქვენი გუნდი, ოღონდაც პოლიტიკაში თქვათ აქტიურად შესულიყო და ამაზე თვალებს ხუჭავდით. თუ შემდეგ გამოავლინა მთელი ეს თვისება. ნამდვილად არა, მე მინდა გითხრათ, რომ ჯერ კიდევ რევოლუციის დღეებში სახუმარო ჩვენოვანებოდ ნეტა როდის მოვალთ აქ და მიშაწადის როდის დავიძახებთ, რომ მისი თვისებები ჩვენთვის ცნობილი იყო, უბრალოდ ჩვენ შეგახსენებთ, რომ გქონდა საერთო ამოცანა საქართველოს შევარდნაძის გარეშე, საქართველოს აბაშიძის გარეშე. ეს გზა ჩვენ ერთად გავიარეთ და წარმატებით. აბაშიძის გარეშე რომ არის საქართველოს, ეს არის მიხეილ სააკაშვილის უკანასკნელი წარმატება. ძალიან დიდი მადლობა, მინდა გისურვოთ წარმატება, ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ მიიღეთ მონაწილეობა ჩვენს გადაცემაში. მასზე ალიანსის საპრეზიდენტო კანდიდატი დასახელებულია, იგი ირაკლი ალასანია. დეკემბერში მას უკვე შეუსრულდა 35 წელი, რაც საჭიროა პრეზიდენტობისთვის ბრძოლაში. შერჩეული ყავთ თუ არა საკუთარი კანდიდატი პრეზიდენტობისთვის ყოფილ ეროვნულ საბჭოს, ლევან გაჩეჩილაძე თუ ნინო ბურჯანაძე, თუ შესაძლოა სულაც ირაკლი ოქრუაშვილი, თითოეულ მათგანს ასევე აქვს საჭირო ასაკი. ნინო ბურჯანაძე 44 წლისა, ლევან გაჩეჩილაძეს ასევე 44-ის, ირაკლი ოქრუაშვილსაც ნოემბერში შეუსრულდა 35 წელი. შესაძლებელია თუ არა დასახელდეს ვინმე სრულიად სხვა კანდიდატი. ბურჯანაძემ ჩვენს გადაცემაში პრინციპში ღია თქვა, რომ ალბათ იბრძოლებს პრეზიდენტის პოსტისთვის, მას პრეზიდენტობის გამოცდილება აქვს კიდეც, როცა მოვალეობას ასრულებდა და თანაც ორჯერ. დღეს ყოფილი კანდიდატი გაჩეჩილაძე და პარლამენტის ასევე ყოფილი ლიდერი სააკაშვილის წინააღმდეგ ბრძოლაში ერთ პოზიციაზე ჩნდებიან ხოლმე. ვიზზე გაკეთდება არჩევანი გაჩეჩილაძე, ბურჯანაძე თუ ოქრუაშვილი რამდენიმე წუთში კახაკუკავასთან საუბარს სწორედ ამ თემით დავიწყებ და იმედია მისგან არ მოვისმენ პასუხს, რომ ამ თემაზე ჯერ მას და მის პოლიტიკურ პარტნიორებს არ უფიქრიათ, რადგან ყველა ვარიანტში მათ ეს პასუხი უკვე წესით უნდა გქონდეთ, რადგან თუ უეცრად თქვა და გადადგა სააკაშვილი და დანიშნა ვადამდელი არჩევნები, მათ გეგმა ცხადია ამისთვის უკვე უნდა გააჩნდეთ. მაშასე კახაკუკავას ვიწევ სტუდიაში, ბატონო კახა, ძალიან დიდი მადლობა, რომ მიიღებთ მონაწილეობას ჩვენს გადაცემაში. როგორ ბრძანდებით? ხო, დაბრძანდეთ. ვიდრე დაგისვამთ შეკითხვას, რომელიც პრინციპში უკვე ჩამოვაყალიბე ერთგვარად პირველ რიგში წეღან ბატონმა ლევანმა თქვა, ვინ არის თქვა თქვენი ლიდერი, ვის გარშემო გეხართ, ეს არის საინტერესო. მე მინდა ჩვენი გადაცემის ტრადიციას მივყვეთ, მაშასე ცნობილი გამოსვლები კახაკუკავას პოლიტიკური განცხადებები, რომელიც უახლოესი წარსულიდან ახსოვს ჩვენს მაყურებელს. შემდეგ რაც მე დღეს თელ ქალაქში დავდიოდი და ხუთებთან ნახე საზოგადოების არნახული აქტივობა, მე დღეს 100%-ით დარწმუნებული ვარ, რომ 2 ნოემბერს ჩვენ დავასრულებთ აი ამ ხელისუფლების უბადრო მცდელობას, ჭაიბღაუჭას ძალაუფლებას. საერთო სახალხო მოძრაობის ეროვნული საბჭოს წევრები ვიღებთ რა პოლიტიკურ პასუხისმგებლობას ქართველი ხალხის და ქვეყნის მომავლის წინაშე
ვაცხადებთ, რომ დღესაც და მომავალშიც ვიქნებით ერთგულის შემდეგი ფუნდამენტური პრინციპების. ტრაფიკს არა მხოლოდ თბილისში, არამედ საქართველოს ყველა რეგიონში, ყველა რაიონში, ყველა სოფელში დაიწყება მასობრივი საპროტესტო, უვადო აქციები. ვალერი გელაშვილის უფლებამოსილება შეწყვიტა პარლამენტმა რატის სამყურაშვილის და გიგა ბოკერიას ზეპირი მოთხოვნის საფუძველზე და ჩვენ მხოლოდ საკონსტიტუციო სამართლოს გაარკვიოს ეს რამდენად იყო იურიდიულად დასაბუთებული. ქონებით დაინტერესება იმ პარლამენტში, სადაც რამოდენიმე რეგისტრირებული მილიონერი ზის, ბუნებრივია ეს შემთხვევითი არ არის და ეს არ ხდება პოლიტიკური მიზეზების გარეშე. შეგიძლიათ მივბრძანეთ ბანკში, მიუხედავად იმისა, რომ ეს ინფორმაცია კონფიდენციალურია, მე ვხსნი ამ ინფორმაციას თქვი რამდენიმე თვის წინ. შეგიძლიათ ნახოთ, როდის არის ტესტნახა შეტანილი. შეტანილი არის 2003 წელს, ანუ მანამდე, ვიდრე მე ვიყავი პარლამენტის წევრი და სამწუხაროდ მას შემდეგ ყველა ანგარიშიდან მხოლოდ გატანის ოპერაცია მაქვს. თუ ვინმე მიპოვის, რომ რაიმე შემოტანილი არის ჩემს ანგარიშზე, ძალიან მადლიერი დავჭირდა. აქამდე ჩემი სამსართულიანი სახლი იყო ხოლმე მოდაში და სხვა შორის კენჭისყრის წინადღეს დაარიგეს. ეხლა მოსმენების სამსახური ამოიღეს, ოღონდ როცა ან სამსართულიანი სახლი ან ამ მეორე თემაზე ლაპარაკობენ, იგი რაღაცა წარმოადგენს. მინდა გადმოგცეთ ერთ დოკუმენტი წინა. რა დოკუმენტია? თქვენ გადაცემაში ბატონი უკავა რატომღაც უარყოფს და მის სამსახურს სამთავრობო დაცვის მოსმენების სამსახურში ეს არის მამის დამადასტურებელი დოკუმენტი რომ ის იქ მუშაობდა და ორი მადლობაც აქვს მიღებული უბრალოდ არ მესმის მართა რო გითხრათ ამის მიერ ამ ფაქტის უარყოფის მიზეზი მაშასე ჩვენ ვართ პირდაპირ ეთერში ბატონო კახა ეს იყო სულ ცოტა ხნის წინანდელი განცხადებები პრინციპში პათოსი არ შეცვლილა და მე მინდა ვიდრე დავიწყებ საუბარს კონკრეტულად 9 აპრილზე და გეგმებზე დაგისვათ ასეთი შეკითხვა თუ თქვათ მოხდა ისე და სააკაშვილი გადადგათ მან დანიშნა მადამდელი საპრეზიდენტო არჩევნები თქვენი გაერთიანება თქვენი თავყრილობა გუნდი გნებავთ ასე დავარქვათ ვის დაასახელებს ამ არჩევნებში პრეზიდენტობის კანდიდატად ოღონდ არ მივიღებ იცოდეთ პასუხს რომ თქვენ ჯერ ამ თემაზე არ გიფიქრიათ იმიტომ რომ თუ თქვენ ითხოვთ რეალურად სააკაშვილის წასვლას ეს პასუხი ალბათ წინასწარ უკვე გექნება. დიდი მადლობა ინგა მოწვევისათვის. რა თქმა უნდა ჩვენ ამ თემაზე გვიფიქრია ძალიან ბევრი, ძალიან სერიოზულად და ჩვენ მიგვაჩნია რომ დღეს საპრეზიდენტო კანდიდატების დაყენება და გამოცხადება მანამდე ვიდრე საქართველოს ხელისუფლებაში არის მიხეილ სააკაშვილი ეს ნიშნავს არა ბრძოლას მიხეილ სააკაშვილის წინააღმდეგ, ნიშნავს საარჩევნო კამპანიის გაჩაღებას და ბრძოლას სხვადასხვა ოპოზიციურ კანდიდატებს შორის. ამიტომ ჩვენ მიგვაჩნია რომ ეს იყო პრინციპული შეცდომა, როდესაც ალიანსის მხრიდან ვინც ალასანია და მე ხაზი გაუსვა რომ არიან ჩემი მეგობრები, ჩემი უფროსი მეგობრები და თითოეული მათი წევრის მიმართ ჩვენ ვართ განწყობილი უდიდესი პატივისცემის გზნობით ეხლაც მიუხედავად განსხვავებული მოსაზრებებისა, მაგრამ მე ვფიქრობ ეს არის შეცდომა, როდესაც ხდება საპრეზიდენტო კანდიდატების გამოცხადება, ბუნებრივია იწყება დისკუსია მათ შორის, ეს ნიშნავს იმას, რომ ნაცვლად იმისა, რომ ჩვენ ყველამ ერთად გაუხსნათ საგაზაფხულო ფრონტი, როგორც ჩვენ დღევანდელ გადაცემას დაარქვი მიხეილ სააკაშვილის წინააღმდეგ, ჩვენ გვიწევს ბრძოლა ორ ფრონტზე. ამიტომ ბატონო კახა, ეს ერთ-ერთი ფორმაა. ერთი წუთი თუ შეიძლება მე უბრალოდ კითხვას დავაკონკრეტებ. თუ კი ადამიანს სთავაზობ, რომ უნდა წავიდეს სააკაშვილი და მოდი შენ გვერდით დამიდეკი და ჩაები ამ ბრძოლაში, მისთვის ალბათ ძალიან მნიშვნელოვანია, ვის თავაზობ ალტერნატივად. ეგებ მე მინდა რომ თქვა წავიდეს სააკაშვილი, მაგრამ ასევე მინდა ვიცოდე ვინ შეცვლის მას. სულ არის ოპოზიციის მხრიდან ასეთი განცხადებები, მთავარი არ მოვიდეს მიშა 2. ამიტომ არის ალბათ ძალიან მნიშვნელოვანი ვის შესთავაზებთ. როდესაც დღეს თქვენს გვერდზე დგანან იგივე ლევან გაჩეჩილაძე, იგივე ნინო ბურჯანაძე, ამიტომ ბუნებრივად ჩნდება კითხვა ირაკლი ოქრუაშვილი, რომელიც პარიზშია და როგორც არსებობს ინფორმაცია, შესაძლოა ჩამოვიდეს. ძალიან მნიშვნელოვანი შეკითხვა დასვინგა, მაგრამ ასევე ძალიან საინტერესო იყო წინა შეკითხვა. შენ არ გაგიხმენებია ამ შეკითხვაში, მაგრამ იგულისხმება ნინო ბურჯანაძის გვარი და მე მინდა ყველა იმ ინსინუაციას, რომელიც მთელი ამ კვირის მანძილზე ვრცელდებოდა, გავცე პასუხი ძალიან მოკლედ. პირველ რიგში ჩვენ მიგვაჩნია რომ ეს არის შეცდომა დღეს საპრეზიდენტო კანდიდატების დაყენება იმიტომ რომ ეს ნიშნავს ბრძოლას ოპოზიციურ კანდიდატებს, ოპოზიციურ პარტიებს შორის და არაერთიან ბრძოლას მიხეილ სააკაშვილის წინააღმდეგ. 2 ნოემბრამდე ჩვენ მივედით პრეზიდენტობის კანდიდატის გამოცხადების გარეშე და ჩვენ მიბრძოდით ყველა ერთად სააკაშვილის რეჟიმის წინააღმდეგ, ხოლო მას შემდგომ რაც სააკაშვილმა გამოაცხადა გადადგომა 8 ნოემბერს, ჩვენ დავასახელეთ ერთიანი კანდიდატი ლევან გაჩეჩილაძე, ასე მოვიქცევით მომავალშიც. იმავდროულად იმ გადაჭარბებული თუ მე ვფიქრობ ხელოვნურად გაღვივებული ინტერესის გამო, რომელიც არსებობს ნინო ბურჯანაძის მიმართ. რატომ არის ხელოვნურად გაღვივებული? ჩნდებით ერთად, აკეთებთ ერთნაირ განცხადებას. კარგი შეკითხვა არის იმდა და მე მინდა ყველა ამ კარგ შეკითხვაზე გაგცეთ ჩვენი პასუხები. პირველ რიგში მე მინდა ვთქვა, რომ ნინო ბურჯანაძე არ ყოფილა
არ არის და არასდროს არ იქნება არც კახა კუკავას, არც კონსერვატიული პარტიის და არც ჩვენი პარტნიორების გაერთიანებული ოპოზიციიდან პრეზიდენტობის კანდიდატი. ეს არის ტყუილი, შეგნებულად გავრცელებული ინფორმაცია და გეტყვით რატომაც. ეს არის გავრცელებული იმ ერთადერთი მიზნით, რომ მოხდეს საზოგადოებაში იმ განწყობის გაღვივება, რომ არ მოვიდეს ხალხი 2009 წლის 9 აპრილს რუსთაველის გამზირზე. მე შეგახსენებთ რატომ ასეთი სამართლიანოა ამ ადამიანის გვერდიდგომა? თუ რა ეს ვინ გავრცელა, არ ვიცი, მე გამიჩნდა ეს კითხვა. ნინო ბურჯანაძემ ამ გადაცემაში თქვა, რომ იგი პრინციპში და საკუთარ კანდიდატურას დააყენებს და როდესაც ჩვენ ხედავთ, რომ თქვენ ყველანი ერთად გეხართ, თუნდაც სააკაშვილის წინააღმდეგ ბრძოლაში ბუნებრივად ჩნდება ეს კითხვა. რატომ არის ნინო ბურჯანაძის ფაქტორი ხალხის არ მოსვლისთვის მნიშვნელოვანი? ხალხის გარკვეული ნაწილისთვის ეს არ არის დიდი საიდუმლო, განსაკუთრებით ოპოზიციური ელექტორატისთვის. ნინო ბურჯანაძე არ იწვევს განსაკუთრებულ სიმპათიას. თქვენთვისაც? დიახ, მე ვთქვი, რომ ნინო ბურჯანაძე არ იქნება ჩვენი პრეზიდენტობის კანდიდატი, მაგრამ მე მინდა დავასრულო ინგას შეკითხვა, საიდან მოდის ბურჯანაძის თემა. ეს მე ვფიქრობ, არც ნინო ბურჯანაძეს არ გამოუცხადებია ჯერ საკუთარი თავი პრეზიდენტობის კანდიდატად. მე შეგახსენებთ, რომ როდესაც ჩვენ გამოვედით 2007 წლის ნოემბერში თბილისის გუნდები, თბილისის ქუჩებში ჩვენ ყველა გვეძახოდა ოქროაშვილის გუნდს. გვეძახოდნენ აგრეთვე ბადრიონეტებს და ბადრი პატრკაციშვილის გუნდს. მერე გვეძახოდნენ, ეხლა გვეძახიან ბურჯანაძის გუნდს. მე მგონი საზოგადოება დარწმუნდა, რომ არც ერთი ეს ხმა არ შეეფერებოდა სინამდვილეს, ჩვენ პრეზიდენტობის კანდიდატად დავასახელეთ ლეონ გაჩეჩილაძეს. დღესაც ეს იარლიკების მიყრება დაწყებული არის მხოლოდ და მხოლოდ როგორც PR-ის ნაწილი და ის მიზნად ისახავს ერთადერთ ამოცანას მოხდეს 9 აპრილამდე ოპოზიციის შიგნით დაქსაქსულობის შეტანა. ბუნებრივია თუ იქნება 5-6 სხვადასხვა გუნდი, მე ამას გულისხმობდი და არა იმას, რომ კონკრეტული ადამიანის ან კანდიდატის მიმართ მაქვს განსაკუთრებული სიმპათია ან ანტიპათია. ბუნებრივია ეს გამოიწვევს დისკუსიებს მათ შორის და არა 9 აპრილის აქციისათვის მობილიზაციას. და ბოლოს შეკითხვა, რომელიც შენ დამისვი, როგორ შეიძლება ჩვენ არ გვყავდეს კანდიდატი, როდესაც ქვეყანას ვთავაზობთ სერიოზულ ცვლილებებს. რასაკვირველია, თუ კი აქ სერიოზულ ცვლილებებზე არის საუბარი და სერიოზულ გეგმებზე. ჩვენ მიგვაჩნია, რომ ქვეყანას ყავდეს 3 ძალიან განსხვავებული პრეზიდენტი ერთმანეთისგან. პირველი პრეზიდენტი ეს იყო ადამიანი, რომლის მიმართაც მე ვარ უღრმესი პატივისცემით გამსჭველი და ის იყო ნამდვილად ქართულების უმრავლესობა ამაზე ძალიან დიდი პატრიოტი. შემდგომ იყო კგბ-ს და პარტნომენკლატურის კანდიდატი ედვარდ შევარდნაძე. შემდგომ იყო ამერიკა მოვლილი მიხეილ სააკაშვილი, მაგრამ ჩვენ ვნახეთ, რომ ქვეყანა რომ ეს თქვენი ლიდერი იყო ამერიკა მოვლილის უკან თუ რამე იგულისხმება. მაგრამ ჩვენ ვნახეთ, რომ ყველა შემთხვევაში ქვეყანა მივიდა ღრმა კრიზისამდე. ჩვენ მიგვაჩნია და ჩვენი ხედვა არის და ჩვენი ცვლილება არის ის, რომ ქვეყანაში უნდა შეიცვალოს არა მხოლოდ პიროვნება და ქვეყანას უნდა ყავდეს არა მეოთხე პრეზიდენტი იგივე სტატუსით და იგივე უფლებამოსილებებით. ჩვენ ერთგული ვრჩებით საგურამოს მანიფესტისა, რომელიც თქვენ ახლა გქონდათ კოლაშში და ჩვენ გამოვდივართ ისევ იმ პროგრამით, რა პროგრამითაც გამოდიოდა ლევან გაჩეჩილაძე და მასთან ერთად ჩვენ 2008 წლის იანვარში, რომ ქვეყანაში უნდა დაფუძნდეს საპარლამენტო რესპუბლიკა. რაც ნიშნავს იმას, რომ უფლებამოსილებები განაწილდება პარლამენტსა და მთავრობის გუნდს შორის. რა თქმა უნდა, ეს ლიდერის პრობლემას თვლიანად ახსნის და ბუნებრივია, ჩვენ გვეყოლება ჩვენი კანდიდატი პრემიერ-მინისტრის პარლამენტის თავმჯდომარის პოსტზეც, მაგრამ მე არ მიმაჩნია, რომ დღეს ეს იქნება სერიოზული. ჩვენ დავიწყოთ პარლამენტის თავმჯდომარის, პრეზიდენტის და სხვა პოსტების გაყოფა, როდესაც ქვეყანას ყავს მოქმედი, დე-ფაქტო არალეგიტიმური, მაგრამ გასაგებია, თუმცა დამერწმუნეთ ეს შეკითხვა ძალიან ბევრ ადამიანს ექნება, როდესაც ოპოზიციის ლიდერები გამოდიან და მათ სთავაზობენ არსებული ხელისუფლების ცვლილებას. ძალიან ბევრი ადამიანისთვის ალბათ არ არის სულ ერთი, ვინ შეცვლის ამ ხელისუფლებას. ბატონო კახა, ასეთი კითხვა მინდა დაგისვათ. აი თქვენ დაასახელეთ ბოლოვადაც 9 აპრილი. ბოლოვადაც არა, ეს იქნებაო გადამწყვეტი ბრძოლა, ვთქვათ, რომლის შედეგადაც სააკაშვილი უნდა წავიდეს სახლში. მე მინდა ასეთი კითხვა დაგისვათ. ხომ არ ფიქრობთ, რომ ოპოზიციურ აი ამ მოძრაობას ღუპავს ხოლმე ერთგვარად თუ ძალიან გაზვიადებულად არ ჩამithვლით ამ ნათქვამს, აი ამ ვადების და თარიღების გამოცხადება. რას აპირებთ? ამ გადაცემაში ლევან გაჩეჩილაძემ თქვა, რომ ჩვენ შევიკრიბებით და ეს იქნება ბოლოს შეკრება. რომ არ მოხდეს ისე, როგორც თქვენი გეგმა ითვალისწინებს და აპრილის შემდეგაც სააკაშვილი კვლავ იყოს პრეზიდენტი, რას აპირებს მე თქვენი გუნდი? ინგა, პირველ რიგში რაც შეეხება თარიღის გამოცხადებას, ეს არ იყო ადვილი გადაწყვეტილება და ჩვენ ძალიან საპასუხისმგებლოა. ძალიან დიდხანს ჩვენ ამაზე ვჯელობდით. აგვისტოს ტრაგედიის შემდგომ, აგვისტოს ომის შემდგომ იყო ძალიან ბევრი მცდელობა იმისა, რომ არ გამოცხადებულიყო ეს საბოლოო თარიღი და ჩვენ მოგვეძებნა ფორმები, იქნებოდა ეს ვადამდელი არჩევნები თუ რაიმე სხვა სამართლებრივი ფორმა, რა გზითაც ჩვენ შევძლებდით ქვეყანაში იმ ცვლილებების განხორციელებას, რომელიც საქართველოს გამოიყვანდა ამ ძიმე კრიზისიდან. მაგრამ ჩვენ დავრწმუნდით და მე მგონი თქვენს დარწმუნდით, რომ ყველა ეს მცდელობა დასრულდა უშედეგოდ. მიხეილ სააკაშვილი დღეს არ არის მზად და ძალიან ეჭვმეპარება, რომ როდესმე მზად იქნება,
ქვეყანაში განახორციელოს სრულიებები, დანიშნოს არჩევნები ან აწარმოოს დიალოგი საზოგადოებასთან და პოლიტიკურ ჯგუფებთან. ამიტომ ჩვენ პატივს ვცემთ ნებისმიერ მოსაზრებას, იგივე რეფერენდუმის, იგივე ხელმოწერების შეგროვების შესახებ. ძალიან დიდი შეიძლება მონაწილეობაც მივიღოთ, მე არ მიმაჩნია რომ ეს ხელს შეუშლის ჩვენ 9 აპრილის აქციას, მაგრამ ჩვენ მიგვაჩნია რომ ეს ვერ მიგვიყვანს შედეგამდე. მე პირადად გულწრფელად კახა კუკავას და ჩემს პარტნიორებს კონსერვატიული პარტიიდან და გაერთიანებული ოპოზიციიდან ჩვენ მიგვაჩნია რომ ხელმოწერებით სააკაშვილის გადაყენება ეს არ არის რეალური გეგმა. ერთადერთი გზა იმისა რომ ჩვენ მოვახერხოთ მიხეილ სააკაშვილის გადაყენება და ჩვენ ეს ერთხელ 2007 წლის ნოემბერში მოვახერხეთ, ეს არის მასობრივი სადღეღამისო უწყვეტი აქციები. სამწუხაროდ ეს არ არის დიდი ბედნიერება რუსთაველის განძირზე. მოგცემენ ამის უფლებას. ერთმშონიერ დღეს გამოვა ხელისუფლება და იტყვის, რომ თქვენ ახდენთ ქალაქის პარალიზებას, სახელმწიფო სტრუქტურების პარალიზებას და ეს დაუსრულებელი დიდი მით უმეტეს თუ კი იქნება აქციები, შესაძლებელია დასრულდეს ისე, როგორც ეს მოხდა ნოემბერში. ანუ დაშალონ ძალით დაშლას გულისხმობ. გნებავ თქვა დარბევა. პირველ რიგში მე მინდა თქვა, რომ ყველა ადამიანი, ვინც 9 აპრილს ჩვენ იქ მივალთ, ეს მარტო 2007 წლის ნოემბერში არ მოხდა, ეს პერმანენტულად ხდება რუსთაველის გამზირზე, სამწუხაროდ საქართველოს 20 წლის ბოლო 20 წლის ისტორიის მანძილზე. ყველა ეს ადამიანი, რა თქმა უნდა, იქ მიდის იმ მზადყოფნით, რომ შესაძლო არის ასეთი რამ მოხდეს. თუმცა თუ ეხლა ჩვენ შევხედოთ რეალურად იმ პოლიტიკურ ვითარებას, რომელიც შექმნილი არის ერთი მხრივ ქვეყნის შიგნით და განსაკუთრებით საქართველოს გარეთ, მე პირადად მიმაჩნია, რომ ასეთი რამის ალბათობა დღეს არის გაცილებით უფრო ნაკლები. მიხეილ სააკაშვილი დიახ, ამ ზარდის საერთაშორისო კრიტიკის და იზოლაციის პირობებში გავედავს დარბევას. კი, მაგრამ თუ კი ისინი იტყვიან, რომ თქვენ ხელს უშლით და თუ კი მართლა შეუშლით თქვა ხელს სახელმწიფო სტრუქტურების მუშაობას, არსებობს სხვადასხვა ვერსია. მე ვარ, იმიტომ რომ ხელი შეუწყოთ სახელმწიფო სტრუქტურების მუშაობას და ხელი შეუწყოთ საქართველოს სახელმწიფოს აღდგენას. დღეს საქართველოში არც ერთი სახელმწიფო სტრუქტურა და ინსტიტუტი არ მუშაობს და თუნდაც ის ბოლო ისტორია ფიროსმანის სურათთან დაკავშირებით აჩვენებს, რომ საქართველოს რეალურად იმყოფება ერთი ოჯახის მმართველობაში და არანაირი სახელმწიფო ინსტიტუტები და კანონები აქ არ მოქმედებენ. ბატონო კახა, თუ მოხდება ისე, რომ გაგრძელდება ეს თქვენი აქციები, მაგრამ არაფერი არ შეიცვლება. აი, შემდეგ რას აპირებთ? მე ამას ყველა ოპოზიციური პარტიის ლიდერს ვეკითხები. კონკრეტულად რას აპირებთ? აპირებთ თქვა შეჭრას, იგივე იმ ფორმით, თუნდაც რა ფორმითაც მოხდა განხორციელდა ვარდების რევოლუცია სააკაშვილის ლიდერობით. აპირებთ უბრალოდ ესეთ პროტესტის ესე მდუმარე ფორმას თუ როგორ? მდუმარე პროტესტი, ინგა და ეს პირველად არ ხდება არც საქართველოში და არც მის ფარგლებს გარეთ. ეს იქნება უწყვეტი სადღეღამისო აქციები მიხეილ სააკაშვილის გადადგომამდე და მე მინდა გაგახსენოთ უბრალოდ ძალიან მოკლედ, რომ სწორედ ასეთი აქციების შედეგად საქართველოს მიაღწია თავის წარმატებებს ბოლო 20 წლის მანძილზე. არა რაიმე სხვა პროცედურებით. სამწუხაროდ ეს არ არის ბედნიერება მოგონა. საქართველოში გადაწყვეტილებები ყოველთვის ჯერჯერობით მიიღება რუსთაველის გამზირზე. ეს რომ გაგრძელდეს 5 თვის განმავლობაში თქვენ ისა დაჯდებით იქ და გააკეთეთ პროტესტის ამ ფორმას. დამოუკიდებლობა და არა რაიმე სხვა ფორმით. ამ გზით 2007 წლის ნოემბერში ჩვენ ვაიძულეთ მიხეილ სააკაშვილი ერთხელ რომ გადამდგარიყო, თუმცა მე ვაღიარებ თქვენ ახლა ახსენებდით და კოლაში რომ ამასთან მოყვა დამარცხება, მაგრამ ჩვენ ამ ბრძოლას შუაზე ვერ მივატოვებთ და ჩვენ ისევ რუსთაველის გამზირზე შევიკრიბებით. მე არ ვიცი ზუსტად ეს 2 დღე გაგრძელდება, 6 დღე თუ 8 დღე, რა თქმა უნდა ეს იქნება მრავალდღიანი აქცია, მაგრამ ეს გაგრძელდება ისე და იმდენხანს რამდენხანსაც არ გადადგება მიხეილ სააკაშვილი და ბოლო ფრაზა. მე უბრალოდ არ მჯერა რომ თუ უკრაინელებმა შეძლეს ერთი თვე თუ 2 კვირა მდგარიყვნენ -15 გრადუსიან ყიდვაში, ყინვაში, მაიდანზე. ამ გზით გაიხსენეთ იანვრის საპროტესტო აქციები ყინვაში, უამრავი ადამიანი. ზუსტად ამ რწმენით, რომ ქართულ ხალხსაც ეს არ უჭერს და არც ერთ სხვა ხალხზე ნაკლები ჩვენ არა ვართ. ჩვენ 9 აპრილს შევიკრიბებით, რათა ამ 20 წლიან ბრძოლას საქართველოს თავისუფლებისათვის მივიყვანოთ ლოგიკურ დასასრულს. ბატონო კახა, ერთი კითხვა მინდა დაგისვათ. ყველა მოვლენას ჭირდება რაღაცნაირად გამწვავება, ხო, უფრო სწორედ არსებობს თითქოს ასეთი გეგმა იმისათვის რომ აგორდეს ოპოზიციური მოძრაობის, საპროტესტო მოძრაობის ტალღა, არსებობს სხვადასხვა გეგმა და ერთ-ერთ გეგმად განიხილება იგივე ირაკლი ოქრუაშვილის სავარაუდო ჩამოსვლა თბილისში, რომელსაც შესაძლოა დაიჭერენ და შემდეგ აი ამ ტალღაზე დაიწყება ზუსტად იგივე, ვთქვათ, იგივე პათოსი, რაც ეს იყო ნოემბერში. ეს გადაჭარბებული არის და არა, ეს არის ძალიან ბუნებრივი კითხვა, თუ გავიხსენებთ ეკაბესელიას განცხადებას, რომ ირაკლი აპირებს ჩამოსვლას. ინგა გიპასუხებ, კითხვის არსი გასაგები არის, გადაჭარბებული არის უბრალოდ და მითების საგანი არის ის, რომ ამას ვინმე გეგმავს. ჩვენ ახლა არავის დაჭერას არ გეგმავს, თუ ირაკლი ოქრაშვილი ჩამოვა და მე ძალიან გამეხარდება, თუ ის თბილისში დაბრუნდება, ეს იქნება მისი პირადი გადაწყვეტილება. ეს გადაწყვეტილება მან პირადად უნდა მიიღოს და მე პირადად მგონია უბრალოდ ჩემი მოსაზრება არის ასეთი, რომ მას აქვს სრული უფლება და ეს ძალიან დაჭირდება წინააღმდეგობის მოძრაობას, რომ ყველა
არა მხოლოდ ირაკლი ოქრაშვილი, არამედ ის ადამიანებიც კი, რომლებიც დღეს ამ იდეას არ იზიარებენ, 9 აპრილს ჩვენს ყველა უნდა ვიყოთ ერთად. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ეს არის რა თქმა უნდა ირაკლის გადასაწყვეტი, მაგრამ 9 აპრილი არის ყველა იმ ადამიანის უფლება, ვისაც თავისი წვლილი აქვს შეტანილი ამ ბრძოლაში, რომ 9 აპრილს იდგეს რუსთაველის გამზირზე. 9 აპრილს იდგება ხალხი, ვთქვათ, რუსთაველის გამზირზე, მაგრამ თუ კი იქნება შედეგი, როგორ ფიქრობთ, რა უნდა იყოს ეს შედეგი? თქვენ მართლა გჯერათ, რომ სააკაშვილი გამოვა, გააკეთებს განცხადებას, მე გადავდექი, დანიშნავს არჩევნებს და ჩვეულებრივად არჩევნები ჩატარდება იგივე რეჟიმში, რა რეჟიმში ჩატარდა მაშინ, როცა იგი გადავიდა. ჩვენ მართლა გჯერათ, რომ სააკაშვილი გადადგება, თუ კი ჩვენი პროტესტი იქნება შეუპოვარი. ჩვენ ეს შეუპოვარი პროტესტი თუ შეიძლება ბატონო დამიკონკრეტეთ, რას ნიშნავს? კი კონკრეტულად ადამიანებს ხშირად აქვთ ერთგვარი მოთხოვნა, ერთგვარი მოლოდინი იმისა, რომ ყველაფერი შეიძლება დასრულდეს 1 საათში. რა თქმა უნდა 9 აპრილს მოვა ძალიან ბევრი ადამიანი, მაგრამ ეს ვერ იქნება ხალხმოკლე აქცია და ჩვენ მოგვიწევს რამოდენიმე დღიანი ბრძოლა, ეს იქნება ნერვების ბრძოლა. ჩვენ ყველანი უნდა ვიდგეთ. რამოდენიმე დღიანი? ჩვენ ყველანი უნდა ვიდგეთ რუსთაველის გამზირზე, ეს იქნება უძილობის, შეიძლება სიცივის, არაკომფორტული დღეები და საათები, როცა ჩვენ მოგვიწევს დაუნტკიცოთ მიხეილ სააკაშვილი, რომ ხალხი სახში არ დაბრუნდება. ანუ ეს იქნება გამოცხადებული რევოლუცია, ასე ვთქვა, თუ ეს იქნება სახალხო პროტესტი. მე მინდა გითხრა, როცა შენ საუბრობ იმაზე, რომ მიხეილ სააკაშვილმა შეიძლება ეს აქცია დაარბიოს, სინამდვილეში მისი მთავარი იმედი არის არა ის, რომ ის კვლავ გამოიყენებს ამ 1000-ობით და 10000-ობით ადამიანის წინააღმდგომ თავის ზონდერ ბრიგადებს და პოლიციის სიკვდილის ბრიგადებს, არა. მას დღეს ეს რესურსები არ გაჩნია. მისი მთავარი იმედი არის ის, რომ ჯერ ერთი ჩვენი ოპოზიციური შიდა დაქსაქსულობის შედეგად ჩვენ ვერ შევძლებთ 9 აპრილს ხალხის დიდი რაოდენობის მობილიზაციას და მეორე, მას აქვს ძალიან დიდი იმედი, რომ ხალხი მოვა 9 აპრილს, მაგრამ ჩვენი ქართული სამხრეთული ხასიათის გამო 10 და 11 აპრილს ეს შეწყვეტავდება. ჩვენ გვაქვს საპირისპირო იმედი, ჩვენ გვაქვს იმედი იმისა, რომ 9 აპრილს ხალხი შეიკრიბება და ჩვენ ვიქნებით ერთად, მანამდე ვიდრე არ მივახცევთ საბოლოო მოთხოვნას. ეს იქნება ბრძოლა, ზუსტად ამ შედეგის პროგნოზირება არის შეუძლებელი, მაგრამ შესაძლებელი არის პროგნოზი იმისა, რომ თუ ჩვენ შევძლებთ ერთიანობის მიღწევას და ეს არ არის ადვილი და შენ გადაცემას ეს წითელ ხაზად გასდევდა, ჩვენ შევძლებთ მაშინ ხალხის ერთიანობის შენარჩუნებას. კარგით, მე მინდა ბოლო კითხვა დაგისვათ ბატონო კახა, ოპოზიცია, რომელიც წეგან ბატონმა ლევანმა კი მითხრა, რომ რატომ ამბობთო, რომ თქვა ცალ-ცალკე და ერთმანეთთან დაპირისპირებული და ასე შემდეგ, მაგრამ ფაქტია, რაც არ უნდა თქვათ, რომ ეს არის ხელისუფლებისგან წამოსული, აგორებული ჭორი, ფაქტია, რომ მაყურებელი ხალხი ხედავს, რომ ოპოზიცია არის სხვადასხვა ბანაკში, სხვადასხვა გუნდში. ხომ არ ფიქრობთ, რომ შესაძლებელია სწორედ ამან უკვე გამოიწვიოს ის, რომ ხალხი აღარ მოვიდეს იმ რაოდენობით თქვენს მიერ დაანონსებულ ამ მიტინგებზე, როგორც ეს მოხდა თუნდაც შარშან. ეს არის სამწუხარო რეალობა, რასაც ჩვენ თვალი უნდა გავუსწოროთ. საერთოდ რას ნიშნავს ეს? ყველა ერთმანეთს აბრალებს სააკაშვილთან გარიგებას, ყველა ერთმანეთს ეძახის მიშას პროექტს, ყველა ერთმანეთს უპირისპირდება. რა არის ეს? რა ხდება? ზუსტად ინგა ძალიან კარგი შეკითხვაა და არ არის მართალი. ჩვენ არავის არასდროს არც ერთი ოპოზიციური ჯგუფისთვის სააკაშვილთან გარიგება არ დაგვიბრალება. როგორ იყო ასეთი განცხადებები გაკეთებული უკაცრავად, რომ ეს აწყობს სააკაშვილს? მითხარი რამდენ, აი ძალიან ცოტა დრო მინდა, უბრალოდ მინდა რომ ჩემი აზრი, კი ბატონო, 2 წუთის სავსებით საკმარისია. პირველ რიგში მე მინდა ვთქვა, რომ კიდევ ერთხელ გავიმეორო, რომ მე უღრმესი პატივისცემით მიმართ ვარ განწყობილი იმ ადამიანების მიმართ, რომლებიც 9 აპრილის აქციას არ უერთდებიან, მაგრამ ჩვენ გაკავშირებს ძალიან ბევრი რამ. იგივე ლევან ბერძენიშვილი, რომელიც აქ იჯდა რამოდენიმე წუთის წინ, მე მას მივიშნებ ჩემს არამხოლოდ უფროს მეგობრად, არამედ მასწავლებლად. იგივე შემიძლია თქვა მე დავით უსუფაშვილის, დავით გამყრელიძის, ძალიან ბევრი სხვა ადამიანის მიმართ, რომელთაც ახლა ყველას აქ ვერ ჩამოვთვლი, ესენი არიან ჩემი უფროსი მეგობრები და ძალიან ბევრი მათგანისგან მე ძალიან ბევრი რამე მაქვს მასწავლი. ამიტომ იმის მიუხედავად, რომ დღეს ჩვენ შეიძლება გქონდეს განსხვავებული მოსაზრებები, არც ერთ შემთხვევაში ჩვენ მათზე თავდასხმას არ ვაპირებთ და თქვენ ვერ მოისმენთ განსაკუთრებით 9 აპრილამდე ჩვენგან ვერც ერთ ისეთ შეფასებას, რომელიც ახლა თქვით. თუმცა მე მინდა თქვენი ინტერესი დავაკმაყოფილოთ და ვთქვა, რომ იყო ძალიან ბევრი მცდელობა იმისა და კონსერვატიულმა პარტიამ და ჩვენმა პარტნიორებმა გაერთიანებული ოპოზიციიდან ამაზე ძალიან ბევრი დრო დავხარჯეთ, რომ ჩვენ მიგვიღწია 9 აპრილამდე სრული ერთობისათვის. სამწუხაროდ ამ ეტაპზე ეს ჯერჯერობით ვერ მოხერხდა. რატომ? მართლა ყობა დავითაშვილი იყო ამ ყველაფრის მიზეზი? არ ვიცი რა იყო მიზეზი იმ ადამიანების, იგეგმებოდა რომ თქვენ ყველანი ყოფილიყავით ერთად, რატომ შემოვერთდნენ ინგა? ეს უკვე გასული ისტორია არის, მაგრამ მე მინდა გითხრათ, რომ რადგანაც ეს ვერ მოხერხდა, ჩვენ კონსერვატიულმა პარტიამ და ჩვენმა პარტნიორებმა გაერთიანებული ოპოზიციიდან გადავწყვიტეთ, გადაგვედგა პირველი ნაბიჯი. და ჩვენი გადაწყვეტილება არის სწორედ ის,
რომ 9 აპრილამდე ჩვენ არ დავაყენებთ პრეზიდენტობის კანდიდატს და ჩვენი გადაწყვეტილება არის ის, რომ ჩვენ არ ჩავებმებით კონკურენციაში. შენ დაარქვი გადაცემა საგაზაფხულო ფრონტი, ჩვენ 9 აპრილამდე ვიბრძოლებთ ერთ ფრონტზე. მეორე ფრონტს ჩვენ სხვა ოპოზიციური ჯგუფებთან არ გავხსნით. ძალიან კარგი იქნება თუ იგივე ირაკლი ალასანია, დათო გამყრელიძე, დათო უსუფაშვილი 9 აპრილს იდგებიან ასევე რუსთაველის გამზირზე, მაგრამ თუნდაც ეს ასე არ მოხდეს, არც ერთ შემთხვევაში თქვენ ვერ მოისმენთ ვერც ერთ რაღაცა თავდასხმას ჩვენი მხრიდან, იმიტომ რომ დღეს ჩვენი მოწინააღმდეგე და საქართველოს მოწინააღმდეგე არის არა ალასანია, არა ნათელაშვილი, არა რომელიმე სხვა ოპოზიციური პოლიტიკოსი, არამედ მიხეილ სააკაშვილი. და ჩვენ ძალებს დავხარჯავთ მხოლოდ იმისთვის, რომ 9 აპრილამდე ვიბრძოლოთ სააკაშვილის წინააღმდეგ და არ ვკარგავთ იმედს, რომ ჩვენ მოვახერხებთ, მე ამის იმედი მართლაც გულწრფელად მაქვს, რომ 9 აპრილამდე შესაძლებელი არის ჩვენი ძალისხმევის შემთხვევაში ეს ერთობა მიღწეული. ძალიან დიდი მადლობა ბატონო კახა, ვიდრე გაგიშვებთ ამ სტუდიიდან, ერთი ცოტა შეიძლება უხერხული კითხვა უნდა დაგისვათ. ხომ სხვა და ამ კითხვამდე ერთი პატარა ჩემი მოსაზრება, სულ ვფიქრობ ხოლმე რომ შესულიყო ოპოზიცია პარლამენტში, იქიდან უფრო სერიოზულ ფრონტს გაუხსნიდა ვთქვათ ხელისუფლებას, ეს არის უბრალოდ ჩემი მოსაზრება. აი უხერხული შეკითხვაც სწორედ ამას უკავშირდება. ამბობენ რომ ის ავადსახსენებელი სია შეჩერდა კახა კუკავაზე და სწორედ კუკავას რადიკალური განცხადებების გამო ოპოზიციამ ვეღარ გადაწყვიტა რომ შესულიყო პარლამენტში. თორე თქვენ აპირებდით რომ ყველანი ერთად მოდით ხელისუფლების საყვარელ სიტყვას ვიტყვით ჩაგერეცხათ. დიდი მადლობა ინგა, ესეთი გადაჭარბებული შეფასება რო გაქვს ჩემზე, უბრალოდ მე გადაჭარბებული რატომ? ფაქტია რომ სია გაჩერდა თქვენზე. სიაში სადაც მე ვიყავი მე-16 თუ მე-17 ზუსტად არ მახსოვს. პირველი ნომერი იყო ლევან გაჩიჩილაძე, მეორე ნომერი იყო დათო გამყრელიძე, ამ სიაში იყვნენ კონსტანტინე გამსახურდია, ზვია ძიძიგური, გუბა სანიკიძე. მთელი ქართული პოლიტიკური ელიტა და ეხლა თუ თქვენ თვლით რომ კახა კუკავას შეუძლია მიიღოს გადაწყვეტილებები და მე თავს მოახვიოს ეს საქართველოს მთელს ოპოზიციურ სპექტრს, მე მგონი ეს ნამდვილად გადაჭარბებული შეფასება. კარგით, მინდა გისურვოთ წარმატება, ძალიან დიდი მადლობა. იმედს ვიტოვებ არაერთხელ ჩვენ მოგვიწევს პირდაპირ ეთერში საუბარი, როგორ განვითარდება მოვლენები. ნახვამდის. კარგად ბრძანდებოდეთ, მაშინ ეს იყო კახა კუკავა, როცა სააკაშვილი პარლამენტში გამოდიოდა, მაშინ გიორგი თარგამაძე პირდაპირ თქვა, რომ მისი აზრით პრეზიდენტის სავარძელს თარგამაძეც უნდა უმიზნებდეს, სხვათა შორის ექსპერტებმა ამის შემდეგ გამოთქვეს ეჭვი, ხომ არ შეიძლება სააკაშვილის მხრიდან თანამდებობიდან წასვლის შემთხვევაში საკუთარ მემკვიდრედ ვინმე თავისი გუნდიდან კი არა, სწორედ თარგამაძე იქნას დასახელებულიო. სხვათა შორის რაც შეეხება საპრეზიდენტო ასაკს, ნოემბერში გიორგი თარგამაძესაც შეუსრულდა უკვე 35 წელი და ვადამდელი არჩევნების დანიშვნის შემთხვევაში საინტერესოა რას იზამს იგი. ნახოთ რას გვიპასუხებს გიორგი რეკლამის შემდეგ თარგამაძის პოლიტიკური კვირა. დის დღე, ამიტომ გადაწყვეტეთ, რომ დღევანდელი გადაცემა მთლიანად ქალბატონებს მიუძღვა. სიყვარული, რომელიც მოლოდინით იწყება. სიტყვებითაც მიჭირს გადმოცემა, იმდენად დიდია მოლოდინის შეგრძნება. რაღაცა განსაკუთრებული მოლოდინი. ყველაზე ძლიერი გრძნობა. პირველმა შვილმა იმდენი სიხარული მომიტანა, დარწმუნებული ვარ, რომ რაღაცა მეორე კიდევ უფრო მეტ სიხარულს მომიტანს. მომავალი და ახალბედა დედები თემაზე, რომელიც ყველაზე მეტად აღელვებთ. რა დედამგშობა მეთქი, შენ უკვე ენთოვწერილ შეგრძნება. არჩევანი, რომელიც ყოველთვის მსხვერპლს მოითხოვს. შეიძლება უკვე რომ როცა მეორე შვილის გაჩენას დააპირებს, სცენიდან ჩამოხვიდე. აუცილებლად. ამას აუცილებლად დავე. ორი თვის იყო გაბრიელი, რომ მე უკვე სამშობლოდ გავედი და ძალიან ვიძახდი. ძალიან განიცდიდით ალბათ. ძალიან. მამიკო გაგვიგიჟდება. ნერვიულობთ როგორ გავათხოვებ. ვთქვი რომ ჩემი თავარი სამსახური მაინც დედობაა. გზა ჰოლანდიიდან ედუარდის და ნიკოლოზის დედობამდე. დავდივარ რა თქმა უნდა საქმეებში, სადაც შეიძლება ბავშვთან ერთად წასვლა. სანდრა რულოვსის ცხოვრება პირველი ლედის სტატუსით და სტატუსის გარეშე. რადიო მუზეუმზე 95-9-ზე მოგვისმინეთ. რა გინატრებათ ყველაზე ძალიან, აირისი მანქანისტარება. გადაცემის ბოლოს ქალბატონი, რომელსაც დედას 11 ადამიანი ეძახის. დიდ შეწევნას ვგრძნობ. ბიჭთან ერთად. მენაბდეების მრავალრიცხოვანი ოჯახი ახალი წევრის მოლოდინში. დედის დღე გადაცემაში ცხოვრება მშვენიერია.
ვარ კვლავ პირდაპირ ეთერში, მაშასე აპირებს თუ არა თარგამაძე პრეზიდენტობას მომავალში და რას ნიშნავდა სააკაშვილის ცნობილი განცხადება, რაზეც ქრისტიან დემოკრატების ლიდერმა უბრალოდ ჩაიღიმა, პასუხი კი არ გაუწია. გიორგი თარგამაძეს თხოვ სტუდიაში. საღამო მშვიდობისა, ბატონო გიორგი, დიდი მადლობა რომ იღებთ მონაწილეობას. როგორ ბრძანდებით? ხო, დავბრძანდით. მაშასე გიორგი თარგამაძესთან მექნება სწორედ ამ თემაზე პირველი შეკითხვა და შემდეგ უკვე კონკრეტულ პოლიტიკურ დაგეგმილ პროცესებთან დაკავშირებით, თუმცა მანამდე მე მინდა ერთად კიდევ ერთხელ გადავალოთ თვალი გიორგის პოლიტიკურ გზას ჟურნალისტიკიდან პოლიტიკაში, შემდეგ ისევ ჟურნალისტიკაში და კვლავ პოლიტიკაში. ამ პრიზის მფლობელი გახდა გიორგი თარგამაძე. ასეთ ვიცოდი! თანამშრომლობის პრინციპებზე მეზობელ ქვეყნებთან და სხვა სახელმწიფოებთან გამარჯობათ. სატელევიზიო ეთერშია აჭარის ავტონომიურ რესპუბლიკაში მოხდარი მოვლენების ამსახველი ყოველკვირეული გადაცემა. ქალბატონო ნინო, ბატონები და ქალბატონები, გაოცემული დეპუტატებო, ნებამომეთით მოგმართოთ განცხადებით, რათა საქართველოს პარლამენტმა შემიწყვეტოს სადეპუტატო უფლებამოსილება. საღამო მშვიდობისა. მოგესალმებით ტელეკომპანია იმედის საკვირაო ტელეჟურნალ დროების სტუდიიდან. ჯერჯერობით ჩვენ ტელეეთერში ვართ, თუმცა სტუმრები მოვიდნენ. კარგით, დროებით განშტოებით. არის ნერვული. ბოლო პერიოდში სწორედ იმედი გახდა ქვეყანაში არსებული წინაარჩევნო კამპანიისთვის დამახასიათებელი პოლიტიკური სიბინძურის მთავარი სამიზნე. სანამ არ დაიწმინდება პოლიტიკური დუღილის შედეგად ამღვრეული გარემო, სანამ არ გაირკვევა ტელევიზიის სამართლებრივი სტატუსი მფლობელთან დაკავშირებით, ჩვენ დროებით ვაჩერებთ მაუწყებლობას. ტელეკომპანია იმედის ეთერში გასვლა არ გასვლის კითხვის ნიშნის ქვეშ არსებობა ჩემთვის არის აბსოლუტურად მიუღებელი. გამომდინარე აქედან მე მივიღე გადაწყვეტილება არხის დატოვების თაობაზე. ჩვენ როგორ შეგვიძლია ქრისტიან დემოკრატები ვიყავით და ვიდიოდით სადაც არის ქართული ხალხი. აცნობიერებს თუ არა ქვეყნის უმაღლესი ხელმძღვანელობა და საქართველოს პრეზიდენტი თავის პასუხისმგებლობას იმაში, რომ საქართველოს ფუნდამენტურ ეროვნულ ინტერესებს განუზომელი ზიანი მიადგა 2008 წლის აგვისტოში. მე როცა აღარ ვიქნებ პრეზიდენტი, ეს მოხდება 2013 წელს, მინდა დავაწყო რომ ბატონ გიორგი თარგამაძე, რომელიც ალბათ სხვა ბევრ ღირსეულ კანდიდატურასთან ერთად ფიქრობს 2013 წელს. მაშასე ჯერ კიდევ მანამდე სანამ შეხვიდოდით პარლამენტში თქვენ უკვე იდექი იმედიდან წამოსვლის შემდეგ ქრისტიან დემოკრატები იმ საპროტესტო მიტინგებზე ჩვენ ვნახეთ კადრები და მე მინდა დღეს დავსვა ასეთი შეკითხვა ოდნავ მოგვიანებით სად დადგებიან ქრისტიან დემოკრატები თუ კი მართლაც დაიწყება დიდი საპროტესტო მოძრაობა მანამდე კი კითხვა რომელიც ანონში მთელი დღის განმავლობაში ტრიალებდა როდესაც გამოვიდა სააკაშვილი პარლამენტში დებატებისას მან მრავალმნიშვნელოვანი განცხადება გააკეთა და ბევრმა ექსპერტმა გამოთქვა ასეთი ვარაუდი ხომ არ გეგმავს სააკაშვილი რომ თავის შემდეგ მემკვიდრედ შემცველად გამოაცხადოს უცბად გიორგი თარგამაძე, იმიტომ რომ 2013 წლისთვის გიორგი თარგამაძეც გეგმავს პრეზიდენტობას. მე მინდა მივიღო თქვენი პასუხი. აპირებთ თუ არა რამე მსგავს და ფიქრობთ თუ არა? პირველ რიგში ტელემაყურებელს მევესალმები, მეორე მართალია მე არაერთხელ გამომითქვავს ბრალდება რომ მიხეილ სააკაშვილის მიერ ხელისუფლების უზურპირების შემდეგ ის ფაქტობრივად იქცა ჩვენი ქვეყნის უგირგვინო და უტახტო ხელმწიფედ, მაგრამ ჯერჯერობით მეფეთ ის არავის გამოუცხადებიათ. მემკვიდრის დატოვებაზე ლაპარაკიც, რა თქმა უნდა, ამხრივ უხერხული იქნებოდა, თუმცა იმ პოლიტიკური პრიმიტივიზმის კვალდაკვალ, რომელიც გაისმა ამ ჩემი საპარლამენტო გამოსვლის შემდეგ ზოგიერთი პოლიტიკური ლიდერისგან ტექსტების შეთანხმებასთან დაკავშირებით, მე ცოტა ნაწყენი ვარ მიხეილ სააკაშვილისა და გაბრაზებულიც, რადგან ჩვენ ასე გვქონდა
შეთანხმებული, რომ მას არ უნდა გაემხილა წინასწარ რამდენი წლით ადრე, რომ მე ვიქნებოდი პრეზიდენტობის კანდიდატი და მით უმეტეს ის მხარს დამიჯერდა. ხუმრობის ხასიათზე ხარ? არა, უბრალოდ ჯვარი მწერია, რომ ასეთ სისულელეებზე კომენტარები ვაკეთო. მით უმეტეს მიხეილ სააკაშვილს არ ამგონია ისე კონდეს საქმე, რომ დღეს მას კონდეს საშუალება იფიქროს იმის თაობაზე, ვინ დატოვოს თავის მემკვიდრედ საქართველოში. მემკვიდრეობის თემა მოდით მოვხსნათ, მე დაგისვათ პირდაპირ ამ შეკითხვას. ფიქრობს თუ არა გიორგი თარგამაძე, რომ თუ მოხდა ისე და სააკაშვილი წავიდა დათმობაზე ოპოზიციასთან, რომელიც ითხოვს ვადამდელ არჩევნებს, თქვა თუ მოხდა ისე, რომ დაინიშნა ვადამდელი საპრეზიდენტო არჩევნები, დააყენებს თუ არა ამ არჩევნებში საკუთარ კანდიდატურას გიორგი თარგამაძე. ეს არის კითხვა მთავარი. ქრისტიან დემოკრატებმა ჩვენი კვალი გავავლეთ უკვე ქართულ პოლიტიკაში და ეს უპირველეს ყოვლისა უკავშირდება თანმიმდევრულობასაც, რასაც ვამბობდით 1 წლის წინ, ზუსტად იგივე მიდგომები გვაქვს დღეს. ჩვენ ვფიქრობთ, რომ საქართველოს მართვის უკეთესი მომავალი უკავშირდება ქვეყნის კონსტიტუციურ მონარქიას. კონსტიტუციური მონარქიისაკენ სავალგზად მიგვაჩნია ჩვენ საპარლამენტო მოდელზე ქვეყნის მართვის გადაყვანა. ამდენად ჩვენ მხარს უჭერთ ქვეყანაში საპრეზიდენტო ხელისუფლების გაუქმებას, მხარს უჭერთ უზურპირებული ხელისუფლების დანაწილებას და ძალთა დანაწილების პრინციპის განხორციელებას, პარლამენტის გაძლიერებას. აქედან გამომდინარე, საუბრები მათგან, რომლებიც საპარლამენტო რესპუბლიკის მომხრენი არიან, თავიანთ საპრეზიდენტო კანდიდატურაზე, მით უმეტეს ჩემი მხრიდან, იქნება არასერიოზული. მე არ მინდა ასეთი არასერიოზული პოლიტიკური ლიდერების სიაში ჩავეწერო. არასერიოზულები არიან რესპუბლიკელები, რომლებიც თქვათ უკაცრავად არასაპრეზიდენტო მმართველობა. ვერ გეტყვენ თუ დაგშათ მათზე ასეთ შრაბიშტილები მე არ ვიცი, მე ჩემს თავზე ლაპარაკობ. ისინი ამბობდნენ, რომ თქვათ არ უჭერდნენ. მე საუბრობ ქრისტიან დემოკრატების თანმიმდევრულობაზე, სხვა თავის თანმიმდევრულობაზე აგებს პასუხს. ჩვენ მხარს უჭერთ საპარლამენტო რესპუბლიკას, მიგვაჩნია, რომ ქვეყანაში შექმნილი პრობლემების თავი და თავი არის არა მხოლოდ პიროვნებებში, არამედ იმ სისტემაში, რომელიც ნებისმიერ პიროვნებას აქცევს უზურპატორად. საქართველოში ამის მაგალითი რამდენჯერმე მივიღეთ და მიუხედავად იმისა, რომ ამ ადამიანებს უზარმაზარი პიროვნული დადებითი რესურსი გააჩნდათ, ქვეყნისთვის რაღაც მნიშვნელოვანი ფუნდამენტურად პოზიტიური მოეტანა თავიანთ მეფობას, ასე ვთქვათ, ხელმწიფობას, რადგან პრეზიდენტობა უკვე ამას აღარ ქვია ხოლმე, როგორც წესი ამთავრებენ ძალიან ცუდად. აქედან გამომდინარეობდა ჩემი ქრისტიანული სიყვარულით, მაგრამ ძალიან მკაცრად და მკვეთრად პრეზიდენტ სააკაშვილისათვის ნათქვამი სიტყვები საქართველოს პარლამენტში, პირში და თვალებში და არა მარტო სხვების მსგავსად ტელევიზორებიდან, ქუჩიდან, პირში და თვალებში, რომ თუ კი ის არ შეხედავს იმ რეალობას, რომელიც არის ქვეყანაში, თუ კი ის არ გაითვალისწინებს იმ ცუდ გამოცდილებას, რომელიც დაუგროვდათ მის წინამორბედებს, რომლებიც იმავე სკამზე ისხდნენ იქ ზუსტად და შეორდნაძეს გულისხმობდი პირველ რიგში. და ამ ჩამონათვალში კადრებისა არ მოხვდა ის კადრები, იმიტომ რომ ძალიან რთული მოსანახია ჩვენს არქივებში, მე ვიცი, როდესაც მე დაახლოებით ანალოგიური გაბაასება მქონდა პრეზიდენტ შევარდნაძესთან, როდესაც მას უთხარ ის, რაც მას მოუვიდოდა და ეს მოუვიდა მას 3 წლის შემდეგ. მაგრამ მე მისი პიროვნული ბედი კი იმდენად არ მაღელობდა, თუმცა არც ერთი ადამიანისთვის ცუდი სურვილი არასოდეს მქონია გულში. მე ჩემი ქვეყნის ბედი მაღელვებს და სწორედ აქედან გამომდინარე ქრისტიან დემოკრატებს გვინდა ისეთი სისტემური ცვლილებები შემოვიტანოთ ქვეყანაში, რომელიც გამორიცხავს ერთი პირის ან ადამიანთა ჯგუფის მიერ ხელისუფლების უზურპირებას. პასუხი გასაგებია. ქრისტიანული სიყვარულით უთხარიო პრეზიდენტსო, ეხლა თქვენ ბძანეთ ჯონდი ბაღათურიას წეღანდელი განცხადებაც გაიხსენეთ, რომ წინასწარ იყო შეთანხმებული ყველაფერი. ჯონდიმ თქვა ეს ამ ეთერში სხვათა შორის. ვერ დავიჯერე. კი, რომ მე მომთხოვესო, რომ წინასწარ შემეთანხმებინა ტექსტები სააკაშვილთან. ამაზე ოდნავ მოგვიანებით სააკაშვილის ლეგიტიმაციის თემაზე საგაზაფხულო ფრონტი, ასე ქვია ჩვენს დღევანდელ გადაცემას, მე დავსვიწეღან ეს შეკითხვა, სად დადგება გიორგი თარგამაძე საკუთარ გუნდთან ერთად, თუ კი დაიწყება საპროტესტო გამოსვლები. გნახავთ თუ არა მიტინგებზე, მიიღებთ თუ არა მონაწილეობას რეფერენდუმში, რასაც გეგმავენ ალასანიას გარშემო გაერთიანებული პოლიტიკური ძალები, თუ იქნებით ისევ პარლამენტში და არ შეუერთდებით თქვათ სხვა ოპოზიციურ პარტიებს. პირველ რიგში უნდა გითხრათ, რომ 9 აპრილს ჩვენ პატივს მივაგებთ 9 აპრილს დაღუპულთა ხსოვნას და ჩემი თავობისთვის, შენი თავობისთვის და ყველა ქართველისთვის, ვინც შეესრო ამ ტრაგედიას, ეს არის ალბათ ჩვენი თავობის მეხსიერებაში ერთ-ერთი ყველაზე ემოციურად მძიმე დღე. და ბუნებრივია ჩვენ პატივს მივაგებთ ამ ადამიანების ხსოვნას და ზოგადად საქართველოს დამოუკიდებლობისთვის თავშეწირულთა ხსოვნას. ამავე
ამავე დღეს არის საქართველოს დამოუკიდებლობის დეკლარაციის მიღების დღე და ბუნებრივია გარკვეულწილად ამასაც აღვნიშნავთ. რაც შეეხება ორგანიზატორობას, ჩვენ ორგანიზატორთა შორის არ ვიქნებით და თუ რატო ამას გეტყვით მოგვიანებით, თუმცა მანამდე პასუხს გავცემ თქვენს შეკითხვათა თანმიმდევრობას. თქვენ თქვით, რომ ლეგიტიმაცია, ხო, ეს ბრალ პრეზიდენტ სააკაშვილის ლეგიტიმაცია, თუნდაც აი ბოლო დებატებს გავიხსენე პარლამენტში, რომელშიც მიიღეთ მონაწილეობა, ოპოზიცია ამბობს, არა მარტო ამ სტუდიაში, რომ არ ყოფილიყვნენ მხოლოდ ეს ადამიანები და ყოფილიყავით ჩვენ, სააკაშვილი არ წამოვიდოდაო ამ დებატებზე. პრინციპში როცა კეთდება განცხადება ტექსტების შეთანხმება ხდებოდაო, ეს რაღაცნაირად ლოგიკურია. მე კიდევ ერთხელ ვიმეორე, რომ პოლიტიკური პრიმიტივიზმის ჰორიზონტიც არსებობს. იმის იქითაც თუ მიდის ხოლმე არ ვიცი, მაგრამ ამ შეფასებებს ბუნებრივია კომენტარი არ შეიძლება უკეთოს ადამიანმა, რაც არ უნდა სერიოზული პოლიტიკური ლიდერის მიერ იყოს ნათქვამი ამ შეთანხმებებთან დაკავშირებით, ხო? მე საერთოდ მგონია, რომ საკუთარი რეპუტაციული პრობლემების შენიღბვა, სხვების დისკრედიტაციის ხარჯზე არ მატებს ღირსებას არც ერთ პოლიტიკურ ძალას და არც ერთ პოლიტიკურ ლიდერს. ვინც საუბრობთ ამი კონკრეტულად? აი, ვინც ეს ბრალდებები ჩვენი მისამართით გამომისროლდა და სხვათა შორის არა მარტო ბატონმა ჯონდიმ, სხვებმაც და მათ შორის ქალბატონებმაც. ნინო ბურჯანაძეზე გაქვთ საუბარი? არ ვაპირებ მაძე მე სახელობით თქვენთან გადაცემაში საუბარს, თუმცა რაც შეეხება ლეგიტიმაციას. თქვენ თქვით და მე დავაკონკრეტებ სახელებს. თქვენი ნება წამყვანი ბრძანდები და ტელემაყურებელი ჩვენურად მიხვდება. რაც შეეხება ლეგიტიმაციას, პარლამენტში შეხვედით ამით ლეგიტიმაცია მოახდინეთ პრეზიდენტ სააკაშვილის და ასე შემდეგ. მე საერთოდ მიმაჩნია, როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ 9 აპრილზე და ოპოზიციის მომავალ გეგმებზე, აუცილებლად უნდა გადავხედოთ და გავაანალიზოთ ის შეცდომები, რომელიც ჩვენივე ოპოზიციის მიერვე იქნა დაშვებული ბოლო 1 წლის განმავლობაში. მე მიმაჩნია, რომ იმ ადამიანების მიერ სააკაშვილის ლეგიტიმაციაზე საუბარი პარლამენტში შესვლით, რომლებმაც მიიღეს მონაწილეობა არარჩეული მათი სიტყვებით, არჩევნების გამყალბებელი და არალეგიტიმური სააკაშვილის მიერ დანიშნულ საპარლამენტო არჩევნებში, ეს იყო სწორედ ლეგიტიმაცია პრეზიდენტ სააკაშვილის. მაგრამ მეცაც გეტყვით, შეცდომა თქვენ გონიათ მაშინ იქნა დაშვებული პირველი მთავარი და ფუნდამენტური, როდესაც ოპოზიციურმა პარტიებმა რადიკალურმა მათ შორის მიიღეს გადაწყვეტილება ამ წესებით საპარლამენტო არჩევნებში მონაწილეობისა. შეცდომა იქნა დაშვებული უფრო ადრე, ნოემბრის ბოლოს და დეკემბრის დასაწყისში, როდესაც სააკაშვილის სასწრაფო გადადგომის შემდეგ ოპოზიცია დასთანხმდა მას მონაწილეობა მიეღო ისეთი ტიპის ორგანიზებულ არჩევნებში, სადაც სააკაშვილის, ვანო მერაბიშვილის ძალოვანი სტრუქტურები მართავდნენ არჩევნებს და სადაც ცენტრალური საარჩევნო კომისია იგივე შემადგენლობით და იგივე თავმჯდომარედ ატარებდა რევოლუცია მოეწყო სააკაშვილის რევოლუცია. ქრისტიან დემოკრატია, აი ეს მოვლენა როგორც ასეთი და სიტყვა რევოლუცია ერთმანეთთან აბსოლუტურად არათავსებადია. ამიტომ ყველაფერი, რასაც მე გეტყვი ჩემი გეგმების შესახებ, თქვენს და ტელემაყურებელმა წინასწარ შეიძლება იცოდეს, რომ ჩვენ ვართ კატეგორიული წინააღმდეგები ნებისმიერი რევოლუციის, რადგან ეს არის ვითარება, როდესაც ზედაპირზე ამოდის ლექი, სიბინძურე, ათასგვარი უბედურება და ამის გამოცდილება საქართველოს მიიღო ამ ბოლო 2 ათეული წლის განმავლობაში. არამც და არამც რევოლუცია. საუბარი უნდა ყოფილიყო იმაზე, რომ ოპოზიციას თავისი მშვიდობიანი საპროტესტო აქციებით მიეღწია იმ შედეგისთვის, რომ ცენტრალური საარჩევნო კომისიას შეცვლილიყო და ძალოვან სტრუქტურებზე მონიტორინგის საშუალება მათ მიცემოდათ. მათ მიიღეს ყოველგვარი პრობლემის გარეშე სააკაშვილის მიერ შეთავაზებული წესები, მათ შემდეგ წააგეს ბრჭყალებში, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ პირველ ტურში სააკაშვილი ვერ გადიოდა, წააგეს შედეგის თვალსაზრით, რადგან პოლიტიკაში ანგარიში ციფრებით არის, ხო? არჩევნები და შემდეგ ერთ-ერთი გზა რჩებოდა რა? რჩებოდა ის, რომ 20 იანვარს შეკრებილი ხალხი დაძრულიყო ინაუგურაციისაკენ. მე არც იმის მომხრე ვარ, რომ ეს ხალხი წამოსულიყო საქართველოს პარლამენტისკენ და აქ მომხდარიყო შეტაკება და ასე შემდეგ. მაგრამ მეორე შეცდომა ოპოზიცია დაუშვა მაშინ, როდესაც მან არ აიღო ის ბერკეტები, რომელსაც შეშინებული დამფრთხალი სააკაშვილი იძლეოდა მარტის დასაწყისში. ოპოზიცია სააკაშვილი იძულებული იყო, რომ მიეცა ოპოზიციისთვის ეროვნული უშიშრობის საბჭოს მდივნის პოსტი თავისი შესაბამისი ახალი კანონმდებლობით და გარანტიებით. უზენაესი სასამართლოს ხელმძღვანელი თანამდებობები, საზოგადოებრივი მაუწყებლის გენერალური დირექტორი და სამეთვალყურეო საბჭო, შინაგან საქმეთა სამინისტროსა და ძალოვან სტრუქტურებზე მონიტორინგის საზოგადოებრივი საბჭო და ასე შემდეგ. რამდენიმე ძალიან სერიოზული, უსერიოზულესი თანამდებობა და პოსტი, რომლის მეშვეობითაც მე დარწმუნებული ვარ, რომ ოპოზიცია მოახერხებდა იმას, რომ საპარლამენტო და დამავიწყდა ცენტრალური საარჩევნო კომისია და საარჩევნო კომისიის თავმჯდომარის დანიშნა შეთანხმებული კონსენსუსის წესით. ოპოზიციამ უარი თქვა ამაზე და შედეგად მივიღეთ ზუსტად ისეთი ტიპის საპარლამენტო არჩევნები, სადაც უკვე შეუძლებელი იყო რაიმეს გაკეთება. ამიტომ
მე მას თქვენ როგორ გაიმარჯვეთ, გიორგი? ყველას გაუჩნდება ეს შეკითხვა. თუ კი ეს ყველაფერი ესეციმე ფორმაში. ჩვენ ვერ გავიმარჯვეთ, ეს არ იყო ოპოზიციის გამარჯვება. როგორ თქვენ ძალიან დიდი რაოდენობით შეხვედით სააკაშვილმა მოახერხა ნაციონალურ მოძრაობასთან ერთად და კიდევ ერთხელ დაამარცხა საქართველო. ეს იყო ტრაგედია ამ არჩევნების შედეგების. მაგრამ ის ხმები, რომელიც ჩვენ მივიღეთ ქრისტიან-დემოკრატებმა, ეს იყო ჩვენი კუთვნილი ხმები. ისევე როგორც იყო კახა კუკავას კუთვნილი ხმები, ისევე როგორც იყო გაერთიანებული ოპოზიციის სხვა წევრებისა და ასე შემდეგ. ეს იყო ჩვენი მანდატები. ჩვენ სააკაშვილის ნაბოძები მანდატებით კი არ შევსულვართ რომელიმე საქართველოს პარლამენტში. ეს იყო ჩვენი ოფლით და ჩვენი წარსულით, ჩვენი აწმყოთი და ჩვენი იდეებით მოპოვებული დამსახურებული მანდატები და ამიტომაც შევედით პარლამენტში. და მეცაც გეტყვით, მე ვარ ღრმად დარწმუნებული, რომ ოპოზიციას არამცლუ ის შეცდომები დაეშვა, რომელიც მან დაუშვა გასული 1 წლის განმავლობაში და უარი თქვა ფაქტობრივად სააკაშვილის ხელისუფლებისათვის შემზღუდავი მექანიზმების შემოტანაზე საქართველოს პოლიტიკაში და პოლიტიკურ სისტემაში. არამედ ყველანი რო შევსულიყავით საქართველოს პარლამენტში, არც აგვისტოს ომი მოხდებოდა და ვერც სააკაშვილი გაბედავდა იმდენს, რამდენიც მან გაბედა ამდენი თვის განმავლობაში. ამიტომ მე დღესაც ღმათ ვარ დარწმუნებული, რომ ოპოზიცია ვალდებულია და ყველანი იძულებული ვართ, რომ ვიფიქროთ არა მარტო ჩვენი ძალების კონსოლიდაციაზე, მანამდე უნდა მოხდეს ჩვენი სტრატეგიის კონსოლიდაცია. თუ კი ამოცანა არის სააკაშვილის წასვლა მხოლოდ და მით უმეტეს ისეთ გაუგებარი გზებითა და მეთოდებით, რომელზეც არის ჯერჯერობით ლაპარაკი, ჩვენ ამ თამაში ამ ფორმით მონაწილეობას ვერ მივიღებთ. ჩვენ მივიღებთ მონაწილეობას ჩვენი ფორმით და ჩვენს გზას ვთავაზობთ საზოგადოებას, რომელზეც საუბრის საშუალებაც რა თქმა უნდა მექნება. თქვენ არ მიიღებთ ამ თამაში მონაწილეობას, გასაგებია, მე მესმის, მაგრამ თუ კი მოხდება ისე, რომ ბოლოს ყველა ოპოზიციური პარტია აღმოჩნდება ერთად, საპარლამენტო ოპოზიცია გაემიჯნება. თქვენთან სტუდიაში ჩვენ არავის არ ვემიჯნები და საერთოდ ქართულ პოლიტიკაში ქრისტიან-დემოკრატები არ ვართ მოსული გამყოფის ხაზების გასავლებად. პირიქით, ჩვენ ვართ მოსულები ერთმანეთთან საერთო ენის გამოსაძებნად. ეს არის ქრისტიან-დემოკრატიული გეზი. მაგრამ როცა ვლაპარაკობ 9 აპრილზე, ამ სტუდიაშიც არაერთხელ მომისმენია და სხვა სტუდიებიდან, რომ 9 აპრილი ეს არის სააკაშვილის პრეზიდენტობის ბოლო დღე, ამ დღეს დამთავრდება სააკაშვილი და ასე შემდეგ. მოდი გავაანალიზოთ რამდენიმე სცენარი, რომელიც ამ სიტყვების უკან შეიძლება იდგეს. მოდის ძალიან ბევრი ადამიანი 9 აპრილს იმის იმედად, რომ მართლაც სააკაშვილის პრეზიდენტობა მთავრდება და რას ეუბნება ოპოზიცია. მშვიდობიანი აქცია ჩატარდა, სააკაშვილმა ამას წყნარად უყურა ტელევიზიით, შემდეგ რომელიმე ოპოზიციონერი ლიდერი გამოდის და ეუბნება, რომ ძმებო, დღეს ჩვენ დიდი საქმე გავაკეთეთ და მოდით ახლა დავიშალოთ და ჯიგრულად დავლიოთ თითოჭიქა ოჯახებში. ამას ხო ვეღარავინ ვერ იტყვის. არა, ისინი ამბობენ, რომ ეს იქნება პრინციპში ბოლო. ანუ მე სცენარებს ვალაგებ ახლა უბრალოდ, ანუ ჩვენ ოპოზიცია ქმნით illuziebs, არარეალურ illuziebs, შემდეგ ამ არარეალური illuziebis ტყვეობაში ვამყოფებთ საზოგადოებას, რომ 9-ში დამთავრდება, 10-ს არ გადასცილდება, შემდეგ თავად ხვდებით მძევლები ჩვენს მიერვე შექმნილი დაპირებებისა და illuziebis და შემდეგ დგება დიდი იმედგაცრუება. თუ არ დგება ამ ხრივ იმედგაცრუება და ხალხს მშვიდობიანად არ უშვებთ სახლში, მაშინ რას ვაკეთებთ? პარლამენტში შევარდნა, ყველა ოპოზიციონერმა. რატომ სააკაშვილი ხომ შევიდა პარლამენტში? შევარდნაში რა იგულისხმება? ვარდებით ხელში თქვა დავინახოთ, რომ შედის კუკავა. ან ძიძიგური. კითხვა მაქვს ინგა თქვენთან ერთი. შენთან მე ხერხულება თქვენობით ლაპარაკი, რადგან რა საზოგადო ლაპარაკი გვაქვს, თქვენთან მაქვს კითხვა. სააკაშვილი რომ შევიდა შიგნით, იქ ვინ დახვდა, ვინ იდგა ტრიბუნაზე? კარებებს ვინ უღებდა კიდე, ხო? გახსოვდეს გუნდი უღებდა კარებებს პირდაპირ. ანუ არ მინდა ეხლა აქ მოვაწყო ჟურნალებში რო იბეშდება ხოლმე იპოვეთ 10 თუ 15 განსხვავება. ის იყო შევარდნაძე. ეს არის სააკაშვილი. სააკაშვილმა ყველაზე კარგად იცის, როგორ მოხდა ეს რევოლუცია და შევარდნაძემ იცის ძალიან კარგად, რატომაც გააკეთა ეს. და მე ღრმად ვარ დარწმუნებული, რომ გააკეთა სწორედ იმისთვის, რომ მიგვეღო დღეს ეს სურათი. კი, მაგრამ შევარდნაძეს თუ კი უღალატეს საკუთარი გუნდის წევრებმა, სააკაშვილის გუნდიდანაც უამრავი მთავარი ფიგურა გადავიდა. შევარდნაძესთვის ღალატი საჭირო აღარ იყო, ჩემო ინგა, იმიტომ რომ ის ძირითადი დასაყრდენი ფიგურები შევარდნაძის ხელისუფლებაში, რომლებიც ამაგრებდნენ და ამყარებდნენ შევარდნაძის ხელისუფლებას წლების განმავლობაში, ეს იყო ერთის მხრივ ზურაბ-ჟვანია და მეორეს მხრივ იყო კახა თარგამაძე, ამ ხელისუფლებაში აღარ იყვნენ. შევარდნაძე იყო ფაქტობრივად ხელისუფლება, იყო ბუტაფორია იმ ბოლო დღეებში და სააკაშვილს დაჭირდა უბრალოდ მცირე ძალისხმევა იმისთვის, რომ ეს ბუტაფორია გაეკრო. სააკაშვილი დღეს არ არის ბუტაფორია. სააკაშვილს ყავს თავისი ხერხემალიც მერაბიშვილის სახით და ყავს ის ძალოვანი სტრუქტურები, რომლებიც წამსვლელები არიან ყველაფერზე და ეს მათ გვანახეს.
და ზუსტად იმიტომ, რომ სააკაშვილი არის წამსვლელი ყველაფერზე, ხელისუფლების გარდა ოპოზიცია უნდა იყოს ძალიან დიდი პასუხისმგებლობით გამშვალული. ზუსტად იმიტომ ჩვენ ქრისტიან-დემოკრატები ვართ მოვლენების რევოლუციური განვითარების წინააღმდეგები, რადგან კუთხეში მომწყდეული ადამიანი არის საშიში და მით უმეტეს ისეთი ადამიანი, როგორც არის სააკაშვილი. მას რაში ხედავთ გამოსავს? მოდით მიპასუხეთ გიორგი, უნდა წავიდეს თუ არ უნდა წავიდეს სააკაშვილი? როგორ? მაგრამ სააკაშვილი უნდა მივიყვანოთ ამ წამსვლამდე მშვიდობით. და სააკაშვილი ისე უნდა წავიდეს, რომ ჩვენ უარესი შედეგი არ მივიღოთ. ვინმეს ეგონა, ან თუნდაც თქვენ გუცვლად მითხარით, გეგონათ, რომ სააკაშვილი შევარდნაძის შემდეგ კიდევ უფრო რთული პერიოდი დაუდგებოდა საქართველოს, თუნდაც მედიის ან სხვა. არა, მე არ მეგონა, გუცვლად ვიტყვი, მედიის თვალსაზრისით ნამდვილად არ. მე გაგიადვილეთ საქმე, იმიტომ რომ მედია ვახსენე, მაგრამ აბა იმ ადამიანებს გადახედეთ, რომლებიც შევარდნაძის წასასვლელ მიტინგებზე იდგნენ ქუჩაში და წვიმაში ღამეებს ათენებდნენ, მათ შორის დღეს ბევრია ისეთი, რომელსაც შევარდნაძეც კი კარგად ახსენდება. შევარდნაძემ მაუხრებელი გზირის ფუნქცია შეასრულა სულხან აბასი არ იყოს საქართველოში და დღეს სააკაშვილს აქვს შანსი იგივე გააკეთოს. ისე წავიდეს, რომ შემდეგ მიცმოვა ის ადამიანი უარეს მდგომარეობაში აღმოჩნდეს. ამიტომ ჩვენი ამოცანა 2013 წელს არჩევნებით გათვალისწინებული. მე პირადად გეტყვით გულწრფელად, რომ არც ამ პარლამენტს მივიჩნევ ნორმალურად და მით უმეტეს იქ მუშაობდა. ძალიან კარგად ხედავ მარტო რამდენი ბრძოლა მიწევს და რამდენი დაუმსახურებელი ასე შეურაცხყოფაა ის, როდესაც თითქმის არც ერთი გადაწყვეტილება არ გადის ჩემი, რომელიც მე მიმაჩნია, რომ სამართლიანი და ლოგიკურია, ხო? თორე ხა პიროვნულ შეურაცხყოფებზე არ არის ლაპარაკი, რამენერად ვახერხებთ იმას, რომ ერთმანეთთან კორექტული ურთიერთობა გქონდეს, მაგრამ ეს პარლამენტი რომ არ არის იდეალური და რომ აუცილებლად უნდა ჩატარდეს ვადამდელი საპარლამენტო არჩევნები, მე ეჭვი ამაში არ მეპარება. სწორედ ამიტომ, როცა თქვენ მეკითხებით, მე რეფერენდუმთან დაკავშირებით როგორი არის ჩვენი პოზიცია, ალასანია რესპუბლიკელები გამყრელიძის მემარჯვენეების ინიციატივისა, მე მინდა იცოდეთ თქვენს და საზოგადოებამაც, რომ ჩვენ რეფერენდუმს მივიჩნევთ სრულიად ცივილიზებულ, კონსტიტუციურ გზად პრობლემების გადაწყვეტის ქვეყანაში, მხარს უჭერთ რეფერენდუმის იდეას ერთი მცირეოდენი დამატებით. ჩვენ არ მიგვაჩნია, რომ მაღალი ნაციონალური ეროვნული ინტერესის საგანს უნდა წარმოადგენდეს ქვეყანაში რეფერენდუმის ჩატარება ერთი ადამიანის წასვლა-მოსვლასთან დაკავშირებით. რატომ? თუ კი ეს არის მთავარი პრობლემა, როგორც ოპოზიცია. მე გითხარით, რომ ჩემთვის ეს არ არის მთავარი პრობლემა. ჩემთვის პრობლემა არის ეს სისტემა, თავისი სააკაშვილი. და ამიტომ მე მინდა ეს ყველაფერი ისე შევცვალო და ხალხთან ერთად ისეთ ცვლილებას მივახციო, რომ უკეთესი შედეგი მიიღებთ მონაწილეობას რეფერენდუმში. რა თქმა უნდა, მივიღებ, მაგრამ კიდევ ერთხელ ამბობ, გვაქვს ორი დამატებითი პირობა, რომელსაც იმედია გაითვალისწინებენ. ჩვენ მიგვაჩნია, რომ გაცილებით მაღალი ეროვნული ინტერესის მატარებელი იქნება კითხვა, თუ კი ჩვენ დავსვავთ რეფერენდუმში საქართველოს მოსახლეობა მხარს უჭერს თუ არა ქვეყნის საპარლამენტო მართვის მოდელზე გადასვლას, რომელსაც მოყვება შემდეგ შესაბამისი საკონსტიტუციო ცვლილებები და სააკაშვილის წასვლის დროსვე ეს უკვე ახალი არჩევნებით გამყარდება. და ასევე მესამე ჩვენთვის ქრისტიან-დემოკრატებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი კითხვა. მხარს უჭერს თუ არა საქართველოს მოსახლეობა წინადადებას, რათა საქართველოში მართლმადიდებელი ქრისტიანობა გამოცხადდეს ოფიციალურ რელიგიად. ჩვენ მზად ვართ ამ კითხვებით რეფერენდუმი არათუ მხარი დაუჭიროთ რეფერენდუმს, არამედ თავად ვიყოთ აქტიური ორგანიზატორები, სხვა ჩვენს კოლეგა ოპოზიციონერი. რა თქმა უნდა, ეს თუგნებავთ პირველი და რას უპასუხებდა გიორგი თარგამაძე? მე უპასუხებდი, რომ უნდა წავიდეს. გასაგებია, მაგრამ არა რევოლუციური გზით და რეფერენდუმი იძლევა ამის საშუალებას. ჩვენი საუბარი დასასრულისკენ მიდის და მე მინდა დავსვა ორი შეკითხვა. თინა ხიდაშელმა დაარეკაო ახლა ჩემი პროდიუსერი მეუბნება და გთხოვ დააკონკრეტოთ, საიდან გაქვთ ინფორმაცია, რომ ვთქვათ მათ სთავაზობდნენ შარშან კონკრეტულ ადგილებს, რადგანაც ჩამონათვალში მხოლოდ უშიშროების საბჭო დადასტურდა და სხვა არაფერიო. რას იყვეს გიორგი თარგამაძე? მაქვს ეს მოსმენილი, სხვა შორის რესპუბლიკელებთან ამ თემაში საუბარი არ მქონია, მაგრამ გაერთიანებული ოპოზიციის არაერთხელ წარმომადგენელთან მქონდა საუბარი და მე შემიძლია ამ ადამიანებს ვთხოვო, რომ ამის თაობაზე საჯაროდ, ისე როგორც გაზეთებში არაერთხელ იყო ამას საუბარი, კვლავ ისაუბრონ. ეს იყო სხვათა შორის არა კულუარული საუბრების, არამედ შემდეგ დიდი გარჩევების თემა, ასე რომ ეს არის ის თემები, რომელზეც საჯაროდ საუბრობდნენ ოპოზიციის წარმომადგენლები და მე მაგალითად გაცილებით უფრო ვაფასებ იმ ადამიანებს, რომლებიც საკუთარ შეცდომას ხედავს და ცდილობს, რომ გაანალიზოს. კარგი, სრული სიმართლისთვის მე ვიტყვი, რომ ამ თემაზე ვთქვათ შეკითხვა დაუსვი მე სტუდიაში, იგივე გია გაჩეჩილაძეს უცნობს, როდესაც იგი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი, კონკრეტულ თანამდებობებზე არ იყო საუბარი, მაგრამ მან დაადასტურა, რომ შეთავაზება იყო თუნდაც საზოგადოებრივი მაუწყებლის დირექტორის თანამდებობაზე, ეს ისე უბრალოდ, რომ მე ვიყო ობიექტური მაყურებლის წინაშე და მე მინდა ბოლოს დაგისვა ასეთი კითხვა, გუგული მაგრაძის განცხადება მოვისმინე ამას წინა ტელევიზიით. იგი ამბობდა, რომ სწორედ აი ამ საპროტესტო მიტინგებზე გამოირკვევაო, ვინ არის რეალური ოპოზიცია და ვინ არის ხელისუფლებასთან გარიგებული.
განსხვავებული. ერთი უცნაური ტენდენცია, რომელიც არის დღეს სახეზე, არის ის, რომ სხვადასხვა ოპოზიციური გუნდები ერთმანეთს ეძახიან სააკაშვილის პროექტს. და მე მაინტერესებს თქვენი მოსაზრება ამაზე, ვინც არ გავა პროტესტის გამოსახატად, ის არ ჩაითვლება ოპოზიციად. აი ასეთი წყალგამყოფი განცხადება. რა სიტყვით? ხომ არ ფიქრობთ, რომ თუ კი ქრისტიან დემოკრატები არ დადგებიან დანარჩენი ოპოზიციის გვერდით, საპროტესტოდ გამოსული ხალხის გვერდით, მომავალ არჩევნებში შესაძლოა თქვენ ძალიან მძიმე სურათი დაგეხატოთ ამომრჩევლის თვალსაზრისით და ხმები იგივე ხელისუფლებასთან გარიგებაზე კიდევ უფრო გამყარდეს. დავიწყებ იქიდან, ჩემო ინგა, რომ როდესაც ეს ადამიანები საუბრობენ იმაზე, რომ ყველა პოლიტიკური ჯგუფი ახალი ან ძველი, რომელიც გამოჩნდება ოპოზიციურ ასპარეზზე, ან უკვე ძველი და მოქმედი, ეს არის სააკაშვილის პროექტი, ამით ვერ ხვდებიან იმას, რომ ამით აძლიერებენ სააკაშვილს. რა გამოდის, რომ სააკაშვილი ესეთ გენიუსი ყოფილა, ესეთი რთული კომბინაციების აწყობა შეუძლია და შემდეგ იმის გამართვა და ყველა დანარჩენი იმდენად ნაძირალა და შტერი და დეგენერატი ყოფილა, რომ სააკაშვილი ამას ახერხებს, ხო? ამიტომ მე ურჩევდი სხვა ოპოზიციონერების ჩაძირვის კვალობაზე სააკაშვილის გაძლიერებას ხელს შეუწყობენ, ეს არ არის საერთო ოპოზიციური და საქართველოს ინტერესი. ეხლა მეორე რაც შეეხება თუ კი 9 აპრილს თქვენი გიმნათთან ერთად და ასე შემდეგ. იცით ჩვენ ასეთი ტიპის შანტაჟის პერიოდი გამოვიარეთ და გამოვიარეთ ძალიან ძლიერად. მთელი საარჩევნო კამპანიაც ესე გამოვიარეთ ანალოგიური ბრალდებებითა და ცილისწამებებით. შემდეგ არჩევნების შემდეგ პერიოდიც ესე გამოვიარეთ და დღემდე ესე მოვდივარ და ამის არ შეგვშინებია. და ჩვენ მიგვაჩნია რომ საქართველოს პოლიტიკაში ჩვენ არა ვართ მოსულები არც ერთი ადამიანის წინ წასაწევად ან ვინმეს გადასაგდებად, მათ შორის არც ჩემი გიორგი თარგამაძის. და ეხმიანები თქვენ საპრეზიდენტო ამბიციებზე დასმულ კითხვას. ჩვენ მოსულები ვართ იმისთვის, რომ ჩვენი იდეალები დავიცვათ და ქრისტიან დემოკრატების მხარდამჭერებადაც მე წარმომიდგენია სწორედ ის ადამიანები, რომლებსაც შეუძლიათ ამ იდეების ერთგულება და მით უმეტეს არასხვის შანტაჟზე წამოგება. და ბოლოს მინდა უბრალოდ დავამთავრო, რადგან თქვენ ბრძანეთ, როდესაც თქვენ საუბრობდით აი ამ ცილისწამებაზე, შანტაჟზე და ასე შემდეგ, ძალიან მძიმე წელი გამოვიარეთ ყველამ ერთად, თქვენც, მეც, ბევრმა ადამიანმა საქართველოში. ძალიან ბევრი ცილისწამება მივიღე მე და როდესაც ფიქრობდი ამაზე ყოველთვის, ხო, ნუ ხა ჩვენთვის ყოველთვის მთავარი ორიენტირი არის ეკლესია ამ კუთხით და დღეს მოგეხსენებათ მიტევების კვირიაკია და თქვენთან პირდაპირ მოვედი საკათედრო ტაძრიდან, სადაც მისმა უწმინდესობამ დაიჩოქა კიდევ ერთხელ და ერს შენდობას თხოვა. 100,000 გზის უფრო მეტად ავარ მე პირადად დამძიმებული ცოდვებით და ბუნებრივია ამის შემყურეს და ამის მაცქირალს არ შემეძლია მეც შენდობა ავთხოვო ყველა იმ ადამიანს, რომლისთვისაც თუნდაც ამ ბოლო 1 წლის განმავლობაში რაღაც მიწყეინებია, მათაც კი, რომლებმაც მე ცილი დამწამეს და უსინდისოდ მოიქცნენ. როგორც ჩანს, ამ ადამიანებს მე ჩემი სიყვარული ვერ დავანახე. ყველა შენდობას ვთხოვ და უსურვებ, რომ ხვალ მძიმე მარხვა იწყება და აღდგომა შევხვედროდეთ მშვიდობით, სამართლიანობით და როგორც დღეს პატრიარქმა თავის ქადაგების დასასრულს ბრძანა, თავარი არ არის დაცემა, თავარია ადგომა და ჩვენ უნდა ავდგეთ. ძალიან დიდი მადლობა გიორგი, ეს იყო გიორგი თარგამაძე, მე მინდა გისურვო წარმატებები, გაგვიგრძელდა საუბარი, თუმცა ერთი დეტალი რაც მე გამახსენდა, ეს იყო როდესაც სააკაშვილის ლეგიტიმაციაზე წამოყენებული იქნა ბრალდებები, იქ ძალიან მწვავე გამოსვლების მიუხედავად ქრისტიან დემოკრატების ოპოზიციის დანარჩენ ნაწილს გაუჩნდა ასეთი კითხვა, რატომ არ დააყენეთ თქვენ თქვათ სააკაშვილის პასუხისმგებლობის საკითხი და რატომ არ ისაუბრეთ აგვისტოს ომზე. ძალიან მოკლედ თუ შეგიძლიათ. ინგა, მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს კოლაჟის თქვენი ამორჩეული იყო და იქ იყო ზუსტად ნაწყვეტი, მართალია ძალიან მცირე და პატარა, ჩემი გამოსვლიდან, სადაც საუბრობდი სწორედ აგვისტოს ომზე, საუბრობდი საქართველოს ხელისუფლების მიერ დაშვებულ საბედისერო შეცდომებზე და დანაშაულზე, რომელმაც მიაყენა ზიანი ჩვენი ქვეყნის ეროვნულ ფუნდამენტურ ინტერესებს. ამ ადამიანებს სხვათა შორის რატო იყო კარგი იცით ეს გამოსვლა? ჩემთვის ცილი მანამდეც არაერთხელ დაუწამებიათ. ამაზე არანაკლებ მკაცრი და კრიტიკული გამოსვლები მე მანამდეც მქონია ამ პარლამენტში, მაგრამ ეს ყველაფერი პირდაპირ ეთერში ბევრს არ უნახავს. და ეს კარგი იყო სწორედ იმიტომ, რომ სააკაშვილის იქ მოსვლის დროს მე ვთქვი ისეთი რაღაცეები, რასაც მანამდე ვამოდივარ, დანარჩენი არ ამბობსო. ეს ნახა ხალხმა. რაც არ უნდა ტყუილები იძახონ, რომ მე არ მithქვია. მე ეს ვთქვი და უთხარი პირში, მათგან გასხოვებით. დიდი მადლობა, მე მინდა გისურვო წარმატება, ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. მაშასე ეს იყო გიორგი თარგამაძე, მართლაც დღეს არის მიტევების დღე და მე მინდა დავასრულო სწორედ იმ სიტყვებით, რა სიტყვებით ცოტა ხნის წინ თქვენ მოისმინეთ ქრისტიან დემოკრატების ლიდერებისგან, მიუტევოთ ერთმანეთს, თუ კი რაიმე გვიწყეინებია, ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ იყავით ჩვენთან ერთად. მომავალ შეხვედრამდე პირველ არხზე ზუსტად 20 საათზე კვირას მთავარი თემები და მთავარი პოლიტიკური გმირებით. ნახვამდის.
Thank you.